დილა მშვიდობის მაიკლ პენსი გავაცილეთ. მე კი ვიძახდი რომ არ უნდა გაგვეშვა. დაგვრჩა მხარდამჭერი სიტყვები, გზავნილები პოლიტიკური და ბევრი გასაკეთებელი საქმე. მათ შორის ანაკლიის პორტში, სადაც მსხვილი ამერიკული კომპანია SSA Marine ანაკლიის პორტის ტერმინალ ოპერატორი და ერთ-ერთი ინვესტორი ხდება. შესაბამისი შეთანხმების ხელმოწერის ცერემონია SSA Marine-თან საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი და მთავრობის წევრები დაესწრნენ კონტი ჯგუფის შემდეგ და კონტი ჯგუფთან ერთად. SSA Marine მეორე მსხვილი ამერიკული კომპანია, რომელიც ანაკლიის პორტის მშენებლობასა და განვითარებაში მნიშვნელოვან ინვესტიციებს ახორციელებს. კომპანიას ანაკლიის პორტის საკონტეინერო ტერმინალის ოპერირების უფლება 20 წლის ვადით გადაეცემა. შეერთებულ შტატებს ვიცე-პრემიერი საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს საქმიან წრეებს შორის ურთიერთობის გამყარების შესაძლებლობას ხედავს. უпростоრად ვიცე-პრეზიდენტზეა საუბარი. საქართველოს პრემიერთან შეხვედრის შემდეგ მედიისთვის გამართულ ბრიფინგზე მაიკლ პენსმა ანაკლიის ღრმაწვოვანი პორტის მშენებლობაში ამერიკული კომპანიების ჩართულობის მნიშვნელობაზე აღნიშნა და ბიზნეს ურთიერთობების საუკეთესო გამოხატულება უწოდა. ჩვენ გავამყარებთ ბიზნეს ურთიერთობებს და მიმდინარე რეფორმები ბატონო პრემიერო ნათლად ცხადყოფს თქვენს ერთგულებას დასავლეთის მხარესთან ბიზნეს ურთიერთობების გამყარებასთან დაკავშირებით. მე მივესალმები, რომ საქართველოში ყველა მოქალაქეს უფრო და უფრო მეტი შესაძლებლობა ეხსნება ეკონომიკის თვალსაზრისით. ანაკლიის პორტი გახლავთ საუკეთესო გამოხატულება ამ სფეროში. კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს დონალდ ტრამპის სიტყვებს, ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. ჩვენ ვართ ის პარტნიორი, რომელიც მზად არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან მაღალი დონის სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობებისთვის, რომელიც ორმხრივ ეკონომიკურ სარგებელზე იქნება დაფუძნებული. SSA Marine კონტი ჯგუფის შემდეგ, როგორც აღნიშნეთ, რიგით მეორე მსხვილი ამერიკული კომპანია იქნება საქართველოში, რომელიც ანაკლიის პორტის მშენებლობაში უმსხვილეს ინვესტიციებს განახორციელებს. აღნიშნულ პროექტში ჩართვით ჩვენ გამოვთქვამთ მზაობას, რომ გავხდეთ ქართული საზოგადოების ნაწილი და მინდა იცოდეთ, რომ ასეთ გადაწყვეტილებების მიღება ჩვენთვის მარტივი ნამდვილად არ არის. რასაკვირველია, წინასწარ გვიწევს ბიზნეს შესაძლებლობების და კომერციული საქმიანობის მიზანშეწონილობის შეფასება, რა შემთხვევაშიც ამ პროექტმა სრულად მიიღო ჩვენი მხარდაჭერა და გაიარა ყველა ეტაპი. პორტის მშენებლობა სულ 9 ფაზად უნდა განხორციელდეს. წლის ბოლომდე პირველი ფაზის დასრულებაა ნავარაუდები, რაც იმას ნიშნავს, რომ პროექტის ფინანსური დახურვა შემოდგომაზე მოხდება და დაიწყება საუკუნის პროექტად წოდებული მშენებლობაც. ერთად, მთავრობასთან ერთად, კერძო ინვესტორებთან ერთად ჩვენ მოახდენთ საკმაოდ დიდ გარღვევას და საქართველოს და კონკრეტულად ანაკლიას გავხდით დამაკავშირებელ კარიბჭეს აღმოსავლეთსა და ევროპას შორის, აღმოსავლეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. სწორედ ამერიკული ოპერატორის, ესე ვთქვათ, მონაწილეობა ამ პროექტში სწორედ ამაზე მეტყველებს. ანაკლიის პორტთან გაშენებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ოპერატორად ჩინური კომპანიის შემოყვანა იგეგმება. ქეთი ბოჭორიშვილი განმარტავს, რომ უახლოეს დღეებში კონსორციუმი ეკონომიკური ზონის ოპერატორის გამოსავლენად საერთაშორისო კონკურსს გამოაცხადებს. პარალელურად კი მოლაპარაკებებს აწარმოებენ ათობით პოტენციურ ინვესტორთან, რომლებმაც შესაძლოა ანაკლიის ეკონომიკურ ზონაში ოპერირებაც დაიწყო. ჩვენი გეგმაც არის, რომ 2021-ში, როდესაც ჩვენ პირველ გემებს მივიღებთ, აქ უკვე ინდუსტრიული ზონის პირველი ფაზა იყოს დასრულებული და შესაბამისად მინიმუმ 10 კომპანია უკვე ფუნქციონირებდეს, რომელიც გამოიყენებს ამ ტერიტორიას იგივე იმ მიმართულებებით, რომელიც მე ჩამოვთვალე. აქედან გამომდინარე, ჩვენ აქტიურად ვართ ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, კომპანიების დაინტერესების კუთხით, სხვადასხვა მიმართულებებით, რათა ესე ვთქვათ, თავი მოიყაროს საერთაშორისო კომპანიებმა და რა თქმა უნდა, ასევე ადგილობრივმა კომპანიებმა ანაკლიის ქალაქში და ანაკლიის ინდუსტრიულ ქალაქში. რაღაც არ შემხვდა მედიაში თანმიმდევრული და სრული ინფორმაცია SSA Marine-თან დაკავშირებით და ამიტომ გადავწყვეტეთ ცოტა უფრო დეტალურად გითხრათ, რასთან გვაქვს საქმე. მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ოპერატორი SSA Marine 5 კონტინენტზე 250-ზე მეტ სტრატეგიულ ტერმინალზე ოპერირებს და წლიურად 27 მილიონზე მეტ კონტეინერს ემსახურება.
SSA-ინ დიზაინის, ოპერირების და პროექტების განვითარების თანამედროვე ინოვაციური ტექნოლოგიების სტანდარტებს ამკვიდრებს, რითაც კომპანიამ უკვე შეძლო სოფლიოში სატერმინალო ოპერაციების ტემპებისა და ეფექტურობის მნიშვნელოვნად გაზრდა. ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის განხორციელება 2016 წელს დაიწყო და ამ დროისთვის ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა უკვე შეიმუშავა ანაკლიის პორტის გენერალური გეგმა და პორტის წინასწარი დიზაინი. განახორციელა 50-ზე მეტი სახმელეთო თუ საზღვაო ეკოლოგიური და საინჟინრო კვლევა სამშენებლო სამუშაოების სხვადასხვა მიმართულებისთვის. სხვადასხვა დაწყებულია ქალაქ ანაკლიისა და სპეციალური ეკონომიკური ზონის განვითარების სტრატეგიაზე მუშაობა. ანაკლიის პორტის სამშენებლო სამუშაოების დაწყება 2017 წლის მეორე ნახევარში იგეგმება. პორტის პირველი ფაზა 2021 წელს უნდა ამოქმედდეს. ანაკლიის პორტი რამდენიმე ეტაპად აშენდება, როგორც გითხარით, იგი 9 ფაზას მოიცავს და საბოლოო ჯამში მისი გამტარ-უნარიანობა წელიწადში 100 მილიონ ტონას მიაღწევს. პროექტი საქართველოში ათასობით ახალ სამუშაო ადგილს შექმნის. პორტის პირველი ფაზის გახსნა და პირველი გემების მიღება 2020-2021 წლებში იგეგმება. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით კიდევ მაიკლ პენსის ვიზიტს გადაცემის ბოლოს. დავით ბაქრაძეს საქართველოს ელჩს ამერიკის შეერთებულ შტატებში. უმასპინძლებთ საქმიანი დილის ბოლო ნაწილში. აი კიდევ ვინ იქნებიან დღეს საქმიანი დილის სტუმრები მთელი შემდეგი 3 საათის განმავლობაში. მოდი ვნახოთ ჩვენი ვიდეო ანონსიდან. აგვისტოს დილას საქმიანად იწყებენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის დირექტორი ნინო ზამბახიძე, ნოდარ ლატიბაშვილი, ლალი დურმიშიძე, საზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ლევან კობიაშვილს უმასპინძლებენ. ბაჟა მენაბდე, სტარტაპ საქართველოს დირექტორი და საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძე. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპირველზე. ლადო გურგენიძემ დუმილი დაარღვია და კარგა ხნის პაუზის შემდეგ განცხადებას აუცილებს. ლიბერტი ბანკი წლის მეორე კვარტლის შედეგებს აჯამებს. ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის ლადო გურგენიძის განცხადებით, საანგარიშო პერიოდში ბანკის შემოსავლები 22%-ზე მეტით გაიზარდა. ამავე პერიოდში ბანკმა Moody's-ის საკრედიტო რეიტინგი მიიღო, პროგნოზი სტაბილური. მინდა მიულოცო ბანკის გუნდს, ლიბერტი ბანკი არის ფინანსური ინსტიტუტი, რომელსაც 3 საკრედიტო სააგენტოს რეიტინგი აქვს მინიჭებული. ბანკის პრიორიტეტები უცვლელი რჩება. მოხარული ვარ, რომ ივნისში ბანკმა დივიდენდების გაცემა შეძლო 20 მილიონი ლარის ოდენობით. ბოლო 8 წლის განმავლობაში ბანკმა საკმაოდ გრძელი გზა გაიარა, ჩვენ გადავიტანეთ გაკოტრება. ლიბერტი ბანკი იყო ზარალიანი ბანკი, 15 მილიონზე ნაკლები კაპიტალით, რომელიც მაღალ მომგებიან საფინანსო ინსტიტუტად იქცა. ეს ყველაფერი ნიჭიერი მენეჯმენტის დამსახურება, რომელიც ბანკში 2009 წლიდან მუშაობს და იმედი მაქვს ჯგუფი მომავალშიც განაგრძობს ბანკისთვის წარმატების მოტანას, განაცხადა ლადო გურგენიძე. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ბანკი ბოლო დეტალებს სწავლობს ლიბერტი ბანკის ნასყიდობის შესაძლებლობასთან დაკავშირებით, რომელსაც სავარაუდოდ ირაკლი რუხაძე და მის საკუთრებაში მყოფი Honeywell Partners შეიძენს. დიდი ალბათობით არაფერია ხელისშემშლელი საიმისოთ, რომ რუხაძე პარტნიორებთან ერთად 2 კვირაში, უფრო ზუსტად კი 14 აგვისტოს ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრები გახდნენ. რაც შეეხება ლადო გურგენიძეს, ჩვენ არ ვფლობთ ინფორმაციას მის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ერთის თქმა დაზუსტებით შემიძლია, რომ ამ ადამიანის სახელს უკავშირდება ქართული საბანკო სისტემის თვისებრივად ახალ დონეზე გაყვანა, რამაც სრულიად ახალი ფურცელი გადაშალა და დასაბამი მისცა ქართული ეკონომიკის ერთ-ერთ ყველაზე გამართულად მოქმედ სისტემას. არ შეპუებია გამოწვევებს სახელმწიფო საჯარო სამსახურში ყოფნისას, ქვეყნისთვის ალბათ ყველაზე რთულ პერიოდში, გულისხმობ აგვისტოს საომარ მოვლენებს და მოქმედებებს, როცა ქვეყნის ეკონომიკურ გუნდთან ერთად მოახერხა და უზრუნველყვეს სისტემის გამართული ფუნქციონირება და სტაბილურობა. აღნიშნოთ ღირს ის ფაქტი, რომ იმ პერიოდში არნახული დახმარების ორგანიზება მოხერხდა დონორებისგან, საუბარია დაახლოებით 4 მილიარდ დოლარზე და სწორედ ლადო გურგენიძე იყო ავანგარდში ფინანსთა მინისტრთან იგა გილაურთან, ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან გიორგი ქადაგიძესთან, კახა ბენდუკიძესთან და სხვებთან ერთად, რათა პოსტსაომარი მოვლენები ტრაგიკულად არასახულიყო, მეცაც გეტყვით, ფატალურად. მოდი პირდაპირ დავარქოთ ყველაფერს თავის სახელი, არასახულიყო ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე
და საინვესტიციო კლიმატზე, რომელმაც ისედაც უმძიმესი დარტყმა მიიღო ომის შედეგად. მისი შემდგომი გამოწვევა კვლავ ბანკი გახდათ. ამჯერად საქართველოს ბანკის შემდეგ მან ლიბერტი ბანკს მოკიდა ხელი, ურთულეს ფინანსურ და მორალურ არანაკლებ ძიმე მორალურ მდგომარეობაში მყოფი ბანკი, რომელსაც საზოგადოება მეტადრე მხოლოდ პენსიების დარიგების გამო იცნობდა. დღეს ეს ბანკი რიგით მესამეა რეიტინგში, რასაც თავად Forbes-ი ადასტურებს და არათუ გაკოტრებულ ვითარებაში, არამედ 8 წლის თავზე. ანუ წელს მათ მოახერხეს დივიდენდების სახით 20 მილიონი ლარის გაცემა, რაც გურგენიძის და ბანკის მენეჯმენტის განსაკუთრებულ უნარებზე მეტყველებს. მის სახელს უკავშირდება ასევე რამდენიმე საკანონმდებლო აქტის მიღება და ეს ამის ავანგარდში ასევე ლადო გურგენიძე იყო, რომელმაც შეუცვლელი გახადა ეკონომიკური პროცესები და დამატებითი გარანტიები მისცა კერძო სექტორს სტაბილური განვითარებისთვის. საკმაოდ ეს რბილად რომ ვთქვათ იმ პერიოდისთვის ტურბულენტურ და ვოლატილურ პერიოდში. მინდა წარმატებები უსურვო მას და იმედია მეტი კითხვის დასმის საშუალება მომეცემა საქართველოს ერთ-ერთ გამორჩეულ ბიზნეს ლიდერთან საინტერესო პასუხების მოლოდინში, მათ შორის მის საომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ვიდრე ეროვნული ბანკი ლიბერტი ბანკის ნაწყიდობის დეტალებს სწავლობს, ივნისში სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ სულ განხორციელდა 1013 ინსპექტირება. აქედან გეგმური ინსპექტირება განახორციელა მან დაახლოებით 400 ბიზნეს ოპერატორთან, არაგეგმური ინსპექტირება განხორციელდა 108 ბიზნეს ოპერატორთან, არაგეგმური ინსპექტირება აღიარების მინიჭების მიზნით განხორციელდა 23 ბიზნეს ოპერატორთან, გადამოწმება 493 მეწარმე სუბიექტთან მოხდა. ივნისში სულ განხორციელებულია 895 დოკუმენტური შემოწმება. საუბარი არის საზოგადოებრივი კვების ობიექტებში, რესტორანი, მზაკერძები, საშაორმე, ტრაფიკოება, საბავშვო ბაგაბაღების სამზარეულოები, სკოლის ბუფეტები, სასურსათო მაღაზიები, მარკეტები, ხორცის სარეალიზაციო ობიექტები და სურსათის მწარმოებელი სხვადასხვა ბიზნეს სუბიექტები. მოკლედ, სურსათის ევნელობის სახელმწიფო კონტროლის განხორციელების გამოვლენილ შეუსაბამო დარღვევებზე სურსათის საკვების უნებლობის ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის შესაბამისად სულ დაჯარიმებულია 311 ბიზნეს ოპერატორი, მათ შორის საწარმოო პროცესი ანუ მთლიანად შეუჩერდა დაახლოებით 131 მეწარმე სუბიექტს. ანუ 131 ბიზნეს ოპერატორი მეწარმე აღარ აგრძელებს საერთოდ ფუნქციონირებას, დახურეს აღნიშნული საწარმოები. და მიზეზი ამისი გახდათ, რომ მონიტორინგის ფარგლებში სათანადო წესით აღებული ნიმუშების კვლევის შედეგად დაახლოებით შეაფასეს 700-მდე ნიმუში და სინჯი, უпростоრად 669 და აქედან 47-ში უმალ გამოჩნდა დარღვევა. სურსათში საუბარი არის ლისტერია მონოკატაგენეს უკაცრავად თუ არასწორად გამოხდი კვლევა 70 ნიმუშამდე აქ დარღვევა არ არის გამოვლენილი. თუმცა აი სალმონელას კვლევაზე სურსათში 280 ნიმუში მაინც გამოვლინდა კონკრეტული დარღვევა ერთ ნიმუში, სურსათში გმ-ის შემცველობის განსაზღვრა 53 ნიმუში აქ არ იყო დარღვევა, ალკოჰოლურ სასმელში 20 ნიმუშიდან დარღვევა 4-ში გამოვლინდა, სასმელი წყლის 101 სინჯიდან დარღვევა გამოვლინდა 36-ში. არაცხოველური წარმოშობის სურსათის ნიმუში უნებლობის ხარისხობრივ მაჩვენებელზე კვლევისთვის დარღვევა გამოვლინდა 6 ნიმუში. ნედლი რძის კვლევა ბრუცელოზზე 3 ნიმუში დარღვევა არ გამოვლინდა, რძესა და რძის ნაწარმში მცენარეული ცხიმების აღმოჩენა 22 ნიმუში დარღვევა არ გამოვლინდა. სურსათის კვლევა, თქვენ ხედავთ ამას ახლა ყველაფერს უფრო დეტალურად ჩვენს გრაფიკაზე ვემოპატიეთ. და ასევე სურსათის კვლევა ჩატარდა ჰისტამინის შემცველობაზე 54 ნიმუში, სადაც ასევე არ ჩანს ასე ვთქვათ დარღვევა. თუმცა, ნახოთ რეალურად რაც და როგორც იქნება. მოკლედ 2016 წლის 1 ივლისიდან მე მგონი ეს ამ ამბავს შემოვინახოთ, იმიტომ რომ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა, რომელზეც მე მირჩევნია რომ ხვალ ვისაუბროთ. საუბარია ჯიმათში საკმაოდ
მნიშვნელოვანი მიღწევები, რომელიც ჩვენ გვაქვს და კიდევ ერთი რეიტინგი, რომელსაც ხვალ თქვენთვის ვინახავთ, ამიტომ უნდა დაელოდოთ ხვანილ საქმიან დილას, მიუხედავად საყოველთაო და სრული საზაფხულო სეზონისა ჩვენ ვაგრძელებთ თქვენთვის საქმიანობას, რამ გადაგვია დაახლოებით ხვდები, ამაზეც ხვალანდაზე გვისაუბრებ, მაგრამ ხვალ დაელოდეთ 10 ყველაზე შემოსავლიანი ბანკის რეიტინგს და ასევე საქართველოს მიღწევებს ჭიმათში, რომელზეც ინვესტორები აწევს. ანა, დილა და მაინც ვისაც წილი არ მოუწმე, შეუძლია რომ ინვესტორებს BMK-ს და ნაწილობრივ ინფორმაციას მათგანაც შეიტყობენ, თუმცა მე დღევანდელ ფიქსებს მინდა დავუყო, რომელიც დარწმუნებულია, რომ შენთვის გარკვეულწილად ნაცნობიც იქნება წინასწარ დარწმუნებულია, რომ გაეცნობოთ და ნახავთ, რომ დღეს იუბილეა ლიანა ისაკაძე და არც ამას დატოვებდი უყურადღებოდ. ეს საგანგებოდ შეერჩა, თუმცა ამ შემთხვევაში ჩემი თანაწამყვანის გვარი არაფერ შუაში არ არის. საქმიანი დილის სეზონის ბოლო კვირა ისაკაძეებისათვის საიუბილეო აღმოჩნდება, თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. ხოლმე ჯერ დღევანდელ იუბილარს მიგზავნი მივოცობთ და ეს ლიანა ისაკაძეა, ქართველი მევიოლინე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ 90-იან წლებში ჩვენი ქვეყნის მთავარი ელჩი იყო ევროპისათვის. ამობენ, რომ და არა მხოლოდ ევროპისათვის ისე. ამობენ, რომ სოფლიოში ცნობილი მევიოლინე ვუნდერკინდებს ეკუთვნოდა, 3 წლის ფორტეპიანოს უკრავდა უკვე და ცოტა მოგვიანებით ვიოლინო აიღო ხელში და თან როგორ. ლიანა ისაკაძემ სოფლიოს ყველა გამოცემაშია შეყვანილი, სადაც საუკუნის საუკეთესო მევიოლინეების შემოქმედება განიხილება. მათ შორის აღსანიშნავია კემბრიჯის საერთაშორისო ბიბლიოგრაფიული ცენტრის ენციკლოპედია მე-20 საუკუნის 2000 საუკეთესო მუსიკოსი გერმანიის ერთ-ერთმა წამყვანმა გაზეთმა Süddeutsche Zeitungმა მას საუკუნის გრანდიოზული მევიოლინეც უწოდა. დარწმუნებული ვარ ამ შეფასებების გარდა ნებისმიერი ქართველისათვის საამაყო ამ სახელის დაგვარის გაგება, რომელიც დღევანდელ იუბილარს პრინციპში ბავშვობიდან სდევს თან. ასეა 90 წელს ლიანა ისაკაძემ გერმანიის ქალაქ ინგოლშტადტში ჩაიყვანა საქართველოს კამერული ორკესტრი, რომელიც უკვე 20 წელია ინგოლშტადტის ქართული კამერული ორკესტრის სახელით მოღვაწეობს და გერმანიას აღარათუ აყვარებს. მოსდომ მთლიანად კარგი ხანია გაუჩნდათ პატარა საქართველოს ქართველებს კი გერმანიას. მინდა ყველაზე გამორჩეულ და ყველაზე დიდ ქართულ მევიოლინეს, ასევე ყველაზე გამორჩეულ და ყველაზე დიდ ქართულ ისაკაძეს, ლიანა ისაკაძეს მიულოცო იუბილე და ცხადია მას პირველ რიგში უსურვებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას მის ოჯახთან ერთად და კიდევ ძალიან ბევრ შემოქმედებით წარმატებებს, რომელიც უამრავია მის საინტერესო ბიოგრაფიაში, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ კაპიტანი ლიანა კიდევ ბევრჯერ შეძლებს თავისი საყვარელი სმენელის და მაყურებლის გაოცებას უკიდურესად მიჭირებით. და დღეს ლიანა ისაკაძით დავიწყოთ, ხვალ კიდევ ერთი ისაკაძით გავაგრძელებ და ჯერ დრო არის რომ კალენდრის კოლაჟი ნახოთ, რომელიც დღევანდელი დღის მნიშვნელოვან თარიღებს მოიცავს. 1934 წლის 2 აგვისტოს ადოლფ ჰიტლერი გერმანიის ფიურერი და შეიარაღებული ძალების უმაღლესი მთავარსარდალი გახდა. ჰიტლერმა გერმანიაში ნაციონალურ სოციალისტური დიქტატურა დაამყარა, აკრძალა ყველა ოპოზიციური პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დევნა დაიწყო. ვაიმარის რესპუბლიკის დემოკრატი პოლიტიკოსების მსგავსად ჰიტლერის უპირველესი საგარეო პოლიტიკური ამოცანა ვერსალის ხელშეკრულების გაუქმება იყო. თუმცა განსხვავებით დემოკრატებისაგან, ჰიტლერი ამ მიზნის მისაღწევად ახალ სამხედრო კონფლიქტს დასაშვებად მიიჩნევდა. 1922 წლის 2 აგვისტოს დაიბადა თეატრისა და კინოს ცნობილი ირლანდიელი მსახიობი პიტერ ოტული. აღიარება პირველივე კინოროლმა მოუტანა. ვარსკვლავის დებიუტი 1960 წელს შედგა ფილმში „გატაცებული“. 1962 წელს პიტერ ოტულმა განასახიერა თომას ედვარდ ლოურენსი დევიდ ლის კლასიკად ქცეულ ფილმში „არაბი ლოურენსი“. შემდეგ იყო ოდრი ჰეპბერნის მეწყვილე ფილმში „როგორ მოვიბაროთ მილიონი“, რომლის ეკრანებზე გამოსვლისთანავე ოტულის სიმპათიური ცისფერთვალება და ქალების გულთამყრობელი შეარქვეს. 1970 წლის 2 აგვისტოს ლონდონში გაიხსნა თაუერის მიწისქვეშა გზა, მსოფლიოს პირველი მიწისქვეშა მეტროს რკინიგზის დამატებითი სისტემა. ეს გახლდათ თაუერ საბვე, გვირაბი აგებული ტემზის ქვეშ, ლონდონის ცენტრში, ლონდონის თაუერის სიახლოვეს. გვირაბის საერთო სიგრძე 411 მეტრს, ხოლო მანძილი გვირაბის ჭერსა და მდინარის ფსკერს შორის 7 მეტრს შეადგენდა.
საქმიანობის ეთერში ბიზნეს სიახლეების დრო მოვიდა კომერციული დავების განსახილველად საქალაქო სასამართლოში სპეციალური მიმართულება შეიქმნა, რომელიც 500,000 ლარს ზევით დავის საგნის მქონე საინვესტიციო და კომერციულ დავებს განიხილავს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ინფორმაციით, საბჭომ მსგავსი დავების განხილვასთან დაკავშირებული ხარვეზების შესახებ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების უკმაყოფილება გაითვალისწინა. დავების ვიწრო სპეციალიზაციის მოსამართლეები თავის მხრივ ხელს შეუწყობს ქვეყანაში საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესებას, უცხოური ინვესტიციების მოცულობის ზრდას და ეკონომიკის ზრდის ტემპის ამაღლებას განმარტავენ საბჭოში. საპარტნიორო ფონდი ევროპის საინვესტიციო ბანკს ჯინო გრინ სიტის პროექტში ჩართვას თავაზობს. ფონდის ინფორმაციით, პროექტზე საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა და იბის ვიცე-პრეზიდენტმა შეხვედრაზე ისაუბრეს. ამავე შეხვედრაზე ევროპულ ბანკს საპარტნიორო ფონდის სტრატეგია და მუშაობის ძირითადი პრინციპებიც გააცნეს. მხარეებს შორის განხილული იყო თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ეკო-ქალაქის მშენებლობის საკითხი, რაც სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურის, მათ შორის სასტუმროს დასასვენებელი კომპლექსის, სკოლის, საბავშვო ბაღის, სამედიცინო ცენტრის და სხვადასხვა რეკრეაციული ზონის განთავსებას გულისხმობს. მიმოხილული იყო მიმდინარე და სამომავლო პროექტებიც. საქართველოს ბანკმა თბილისის მერიის მიერ საზოგადოებრივ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურის გადახდის სისტემის მოდერნიზაციისათვის გამოცხადებულ აუქციონში გაიმარჯვა. შედეგად მომავალი 10 წლის განმავლობაში თბილისის მეტროში, ავტობუსებსა და საბაგიროებში მგზავრობის საფასურის ბარათებით გადახდას საქართველოს ბანკი უზრუნველყოფს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 1 წლის ვადაში მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება მგზავრობის საფასური ყველა ტიპის ქართული საბანკო, ვიზა და მასტერკარდ უცხოური ბარათებით გადაიხადონ. ბანკი ასევე განახორციელებს ავტობუსების მართვის და დისპეჩერიზაციის ახალი ტექნოლოგიით აღჭურვას. საქართველოს ბანკი ექსკლუზიურ უფლებას ინარჩუნებს ასევე თბილისის მეტროს სადგურებში განთავსებული კონდეს ფილიალები, რომელთა რაოდენობაც დღეს 23 აღწევს და ფინანსური შეთავაზების მოცულობა ამ ყველაფერთან ერთად 22,2 მილიონი ლარია. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განხორციელებისათვის დედაქალაქის მერია ახალი სტრუქტურის შექმნას განიხილავს. ინფორმაცია საქმის კურსს მერიის არქიტექტურის სამსახურმა და გეგმის ავტორმა კომპანიამ სითი ინსტიტუტის საქართველოს დირექტორმა მამუკა სალუქვაძემ დაუდასტურეს. არქიტექტურის სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილებაში აცხადებენ, რომ ახალი ერთეულის ჩამოყალიბება მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ავტორების მოსაზრება, რომელიც მიწათშეწონილობის საკითხს მერიაში ამ ეტაპზე განიხილავს. რაც შეეხება რეკომენდაციას საუქვაძის განმარტებით არქიტექტორების და ქალაქგეგმარების ჯგუფს, რომელთაც გენერალური გეგმა დაწერეს, დედაქალაქის მთავრობისათვის კონკრეტული სქემა არ შეუთავაზებიათ, რომლის მიხედვითაც ახალი სტრუქტურა უნდა განვითარდეს, თუმცა მისი შექმნა აუცილებლად მიაჩნიათ. საქართველოში ქვევრის ღვინის პირველი საერთაშორისო კონკურსი გაიმართება. ქვევრის ღვინის კონკურსი 2017 ასოციაცია ქართული ღვინის ინიციატივით და ორგანიზებით შემოდგომაზე სექტემბერში უნდა ჩატარდეს. კონკურსი გაიმართება ქვევრის ღვინის მეოთხე საერთაშორისო სიმპოზიუმის ფარგლებში და მისი მიზანი მსოფლიოსათვის საუკეთესო ქვევრის ღვინოების წარდგენა და ქვევრის ღვინის წარმოების და მოხმარების ხელშეწყობაა. ამავდროულად კონკურსი გაითვალისწინებს სხვადასხვა ქვეყანაში წარმოებული ქვევრის ღვინის ცნობადობის ამაღლებასაც. ასოციაცია ქართული ღვინის ცნობით კონკურსში მონაწილეობა მხოლოდ ქვევრის ღვინის მწარმოებლებს შეუძლიათ მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან და რეგიონიდან. პურის მწარმოებელი კომპანია იფქლიკი ნიკორას საცალო ქსელთან იწყებს პარტნიორობას. 1 აგვისტოდან იფქლის 9 დასახელების პურის სუპერმარკეტების ქსელის გაყიდვაში უკვე შევიდა. როგორც მენეჯმენტი აღნიშნავს, პროდუქცია მაღაზიათა ქსელში მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება წარმოდგენილი. ივლისში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთა ნაკადმა 49,092 შეადგინა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 67%-ით მეტია. 79%-ით არის გაზრდილი აეროპორტიდან განხორციელებული რეისების რაოდენობაც. 2017 წლის ივლისის მონაცემებით 188 რეისს ითვლის აეროპორტი, 2017 წლის 6 თვის სტატისტიკური მონაცემების თანახმად კი საქართველოს საჰაერო სივრცეში ფრენების რაოდენობა გასულ წელთან შედარებით 13,6% არის გაზრდილი.
ევროზონაში უმუშევრობის მაჩვენებელი 2009 წლის შემდეგ ყველაზე დაბალ ნიშნულზე ჩამოვიდა. ივნისში ევროზონაში უმუშევრობის მაჩვენებელი 9.1% იყო. ევროსტატის მონაცემებით კი ინფლაციის მაჩვენებელი არ შეცვლილა და ის 1.3% შეადგენს. 9 თვის საშუალო მაჩვენებელი კვლავ პროგნოზირებულ 2%-ზე დაბალია. ევროზონის ქვეყნებიდან უმუშევრობის მაჩვენებელი ყველა ქვეყანაში შემცირდა გარდა ესტონეთისა. ყველაზე დაბალი უმუშევრობა კი მაინც გერმანიაში ფიქსირდება 4.3% და მალტაზე 4.1%. უმუშევრობა ყველაზე მაღალია საბერძნეთში და ის 21.7% შეადგენს. საბერძნეთში ყველაზე მაღალია ასევე ახალგაზრდებში უმუშევრობის მაჩვენებელიც 45.5%-ია ახალგაზრდების უმუშევარი ქვეყანაში. ირანი მომდევნო 5 წლის განმავლობაში თავის ტერიტორიაზე სარკინიგზო ქსელს განფენილობას 11,000 კილომეტრიდან 25,000 კილომეტრამდე გაზრდის. დამატებით მოძრავი შემადგენლობების აუცილებლობის დაკმაყოფილებაში ქვეყანას რუსეთი გაუწევს დახმარებას. Railway Pros ინფორმაციით რუსულმა ტრანსმშენ ჰოლდინგმა და ირანულმა აიდრომ უკვე გააფორმეს 2,5 მილიარდიანი ევროს მოცულობის კონტრაქტი, რაც სამგზავრო და მეტროს ვაგონების მშენებლობისთვის ერთობლივი საწარმოს დაფუძნებას გულისხმობს. საჭირო ინვესტიციის 80%-ს კი ამ შემთხვევაში რუსეთი გაიღებს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ირანის სარკინიგზო კომპანიის მფლობელობაში ამჟამად 24,000 სატვირთო ვაგონი, 2,000 სამგზავრო ვაგონი და 100 ლოკომოტივია. განსაკუთრებით მდიდრული კლასის ავტომობილების მწარმოებელმა ბრიტანულმა კომპანიამ Rolls-Royce-მა განახლებული ფანტომი წარმოადგინა. უმაღლესი ხარისხის მასალებით შესრულებული ავტომობილის წარმოება კი კომპანიის ბრიტანეთში მოქმედ ქარხანაში იგეგმება და ის თავის დამოუკიდებელ ალუმინის პლატფორმაზე აეწყობა. ავტომობილის გაყიდვები მომავალი წლის დასაწყისიდან არის დაგეგმილი და მისი ფასი $520,000-დან დაიწყება. მიმდინარე წლის ივნისში ევროპის ბაზარზე რეკორდული რაოდენობის 28,000 ელექტროავტომობილი გაიყიდა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 54%-ით მეტია. ამ კუთხით რეიტინგში ფრანგული Renault Zoe პირველობას დედიზედ მე-6-ე ინარჩუნებს. ევროკავშირის ბაზრებზე ფრანგული ჰეჩბექი კიდევ ერთხელ ბესტსელერი გახდა. გაყიდვების მიხედვით ის ყველაზე პოპულარული 2012-16 წლებში საფრანგეთში იყო, სადაც 33,391 ცალი ავტომობილი გასხვისდა. თუმცა წელს ფრანგულმა ელექტრომობილმა რეკორდი დაამყარა და ერთ თვეში 4,189 ავტომობილი გაიყიდა, რაც წინა წლის ივნისის მაჩვენებელთან შედარებით 73%-ით მეტია. კლიენტტექნიკის ინფორმაციით სიაში მეორე ადგილი უკავია გერმანულ BMW-ს i3-ს, რომელზეც მოთხოვნა 171%-ით არის გაზრდილი და 1,634 შეკვეთაა პრინციპში დაფიქსირებული. გერმანიაში ელექტროავტომობილის BMW i3-ის გაყიდვების ზრდის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირებული. ნორვეგიაში კი 420 ავტომობილი გაიყიდა, თუმცა ის უნდა აღვნიშნოთ, რომ მიწოდების თანდათან შემცირება ამ ნაწილში მოსალოდნელი, რადგან მომხმარებელი ავტომობილების ახალ ვერსიებს ელოდება, რომლის გამოშვებაც უკვე მიმდინარე წლის ბოლოსთვისაა დაგეგმილი. კლიენტტექნიკას ცნობით, ელექტრომობილის Nissan Leaf-ის მოძველებულმა ჰეჩბექმა კი სპეციალური ფასდაკლებით ისარგებლა და მოთხოვნის 4%-იანი ზრდა დააფიქსირა და კონტრაქტის 1,590 ავტომობილზე გაზრდა შეძლო. ივნისისთვის მიხედვით სიის ხუთეულში სხვათა შორის Tesla Model X-იც მოხვდა, რომელიც სხვა ელექტრომობილებთან შედარებით საკმაოდ ძვირია. ის მეოთხე პოზიციაზეა. ევროპაში 1,552 ავტომობილი გაიყიდა და ამ მიმართულებით ყველაზე დიდი ბაზარი მაინც კორპორაციისათვის 609 შეკვეთით ნორვეგია აღმოჩნდა. კიდევ ერთი ამბავი, რომელმაც სხვათაშორის განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია და სამსჯელო თემაც გახდა. Facebook-მა ორი ხელოვნური ინტელექტი გამორთო, რომლებმაც ახალი ენა გამოიგონეს და ერთმანეთში საუბარი დაიწყეს ისე, რომ მათი საუბრის შინაარსი არავის ესმოდა, მათ შორის არც პროგრამისტებს. ორმა ჩატბოტმა შექმნა მარტივად სამუშაო ენა, რომელიც ვერ გაშიფრეს მათზე მომუშავე ადამიანებმა. რობოტებს ჰქონდათ დავალება, მოიფიქრებინათ ერთმანეთთან მოლაპარაკების გზები და გაემჯობესებინათ ერთმანეთთან მორიგების საშუალებები. რობოტებმა ასევე ისწავლეს თავის მოჩვენება, თითქოს ინტერესი გააჩნიათ კონკრეტული საკითხების მიმართ, ხოლო ამ საკითხებიდან მათი ჩამოშორების შემდეგ კი დანაკლისს გრძნობდნენ. და სრულიად გასაგებენაზე ახლა გიორგი გაგვაცნობს რა ხდება სავალუტო ბირჟაზე.
ეროვნულმა ბანკმა გუშინ მორიგი სავალუტო ინტერვენცია განახორციელა. სავალუტო რომ მოაშორა, წარმოგიდგენიათ ინტერვენციაზე რა მოხდებოდა. 1 აგვისტოს გამართულ სავალუტო აუქციონზე სებმა $20 მილიონი შეისყიდა და დოლარის კურსი კვლავ 229.9 თეთრზე დაფიქსირდა. სამაგიეროდ ევრო მწვერვალებს იპყრობს და მისი ფასი 2.93 თეთრზე მრგვალდება. 10 უკრაინული გრივნას ფასი 93 თეთრამდეა. აი თურქული ლირას კი 68 თეთრად შეიძენთ. ბრიტანული ფუნტ სტერლინგისთვის კი მოიმარაგეთ 3 ლარი და 17 თეთრი. ივნისში წინა თვესთან შედარებით კომერციული ბანკების მიერ ეკონომიკის დაგრეიტება 242 მილიონი ლარით გაიზარდა. და ჯამში 18 მილიარდ ლარს გადააჭარბა, მეტი 19 მილიარდს უახლოვდება. კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების პორტფელის წლიურ მასდის ტემპმა კი 18%-ს მიაღწია. მოკლედ, გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე სესხების წლიური ზრდა გახდა 15.2%. ეროვნული ბანკი კი გვამცნობს, რომ საკრედიტო პორტფელის ზრდაზე მეტწილად გავლენა მაინც ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების ზრდამ მოახდინა. ივნისის ბოლოსთვის საკრედიტო პორტფელის 91%-ზე მეტი, უფრო ზუსტად 91.2% მოდიოდა გრძელვადიან სესხებზე, რომლის თითქმის 63% უცხოური ვალუტით იყო გაცემული. მოკლევადიან სესხებში კი უცხოური ვალუტის სესხების წილი 37.6%-ს შეადგენდა. ეროვნული ვალუტით გაცემული სესხები, ეს რო გადავთვალოთ, თითქმის 286 მილიონი ლარით გაიზარდა, ეს არის დაახლოებით 4%, 3.8% და 7 მილიარდ 910 მილიონ ლარს გაუტოლდა. უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა კი ივნისში 14 მილიონი დოლარით გაიზარდა და პერიოდის ბოლოს 4 მილიარდ 70 მილიონი დოლარი შეადგინა. მე მაინც გონია რომ ნაწილს ჩვენი მაყურებლისა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ეთერი საქმიანია, ანალაპეაშვილი დოინჯ შემორტყმული ელის თავის წარდგენას, მაინც უფრო ამინდის პროგნოზი დააინტერესებს, რომელიც ძალიან პლუსში მიდის, მე მგონი ნელ-ნელა პიკსაც აღწევს, მე მგონი ეს მე შემეთყო, შეგეთყოთ ყველას. სამთარში დაბამბობდი დაათფეთ ურთიერთობებით, ხო, ეხლაც გააგრძელეთ ეგრე, ოღონდ შეეცადეთ მაქსიმალურად განიავდეთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციას დაველოდოთ, რომელიც მხარდაჭერილია SEU Development-ის მიერ. პლუს 40-ს უკაკუნებთ, ოღონდ ეს არა ყველა ქალაქში. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამით ძირითადად ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც არის მოსალოდნელი, თუმცა ეს ტემპერატურულ მაჩვენებლებზე ნაკლებად აისახება. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც. ნახოთ, ვინ გაგრილდება. სოხუმში 30 გრადუსი იქნება, არც ისე ცხელა და არც ბათუმში ამთლად პაპანაკება 29 გრადუსს ელოდებიან და უნალიქოთ ჩაივლის დღე ქობულეთში 28 გრადუსი დაფიქსირდება. აი სამაგეროდ ქუთაისში განსაკუთრებით ცხელა 39 გრადუსს ელოდებიან დღის განმავლობაში და ზუგდიდშიც 39 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში კი 37. ონში 35 გრადუსია მოსალოდნელი, გორში 36, ცხინვალში 35 და მარნეულში 36. აღარ ვაკონკრეტებ, რომ უნალიქო დღე არის ყველგან ნავარაუდები. რუსთავში კი 36 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში 34, ბორჯომში 35 გრადუსი იქნება და ბაკურიანში 29. ახალქალაქში 28 გრადუსს ვარაუდობენ, სტეფანწმინდაში 22 გრადუსს და თელავში 34. დედაქალაქს რაც შეეხება, სინოპტიკოსები ამბობენ, რომ დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას უნდა ველოდოთ, მაგრამ უნალიქოთ ჩაივლის დღე. მაინც იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, მაგრამ ჰაერის ტემპერატურას მაინც საკმაოდ მაღალს ველოდებით, 35 გრადუსია დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. ასეა. სულ მალე ჩვენ სარეკლამო ბლოგის შემდეგ უკვე დავიწყებთ საქმიანი დილის სტუმრების და სპიკერების მასპინძლობას, სამოსობაში ანაც დაგვიბრუნდება. რეკლამამ არ გაფიქრებინოთ სხვაგან გადართვა. იმიტომ რომ რეკლამაც გამორჩეულად საქმიანი და საინტერესო არის TV Pirveli-ზე.
შემოსავლიან დღეს და ხუთშაბათს გისურვებთ ყველას და გველოდეთ სულ მალე გიბრუნდებით საკმაოდ საინტერესო თემით. დავბრუნდით რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით და საუბრობთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიაზე, რომელმაც საერთაშორისო პროვაიდერის ფაპასის მიერ ჩატარებული PT პროფესიული ტესტირების შედეგები წარმატებულად ჩააბარა და საკმაოდ აღიარებითი შედეგებიც დააფიქსირა. სამინისტრო ირწმუნება, რომ სურსათის კვლევის მიკრობიოლოგიის ლაბორატორიის სპეციალისტებმა რძის ფხვნილში ოქროსფერი სტაფილოკოკის ბაქტერიის რაოდენობრივ და ხარისხობრივ ანალიზზე პროფესიული ტესტირება წარმატებით გაიარეს. ირაკლი გულიდან სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის დირექტორის მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით ბატონი ირაკლი, მადლობა იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ გუშინ როდესაც ინფორმაციას ვეცნობოდი, ისეთი ბაქტერიები იყო დასახელებული, რომ მეგონა რაღაც უბედურებასთან მქონდა საქმე, თუმცა არც სხვადასხვა არ არის და ამ შემთხვევაში საუბარია გადამზადებაზე და მომზადებაზე იმ ადამიანების შემოწმების, რომლებიც ამ ყველაფერს ანუ ჩვენს უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ ინფორმაციას ფლობენ სრულად. რამდენად მნიშვნელოვანი იყო და რამდენად საეტაპო იყო, თუ ეს ყოველწლიურად ახლდება ამ ტესტირების შედეგები და რა სხვა ძლევს ეს მონაცემები? მოგახსენებთ, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია უკვე 4 წელია ფლობს საერთაშორისო აკრედიტაციას და ერთ-ერთი პირობაა, რომ ყოველწლიურად ჩვენ უნდა ჩავაბაროთ პროფესიული ტესტირებები, რადგანაც მოხდეს ჩვენი გადამოწმება თუ რამდენად კვალიფიციურად ვახორციელებთ ამა თუ იმ კვლევას. პროფესიული ტესტირებებს ვაბარებთ როგორც ვეტერინარულ კვლევებში, ასევე სურსათის კვლევებში და რა თქმა უნდა ფიტოსანიტარიულ კვლევებში. ნიშნავს თუ არა, რომ ეს კვლევები არა, ეს ატარებს უფრო მონიტორინგის ხასიათს, იმიტომ რომ ყოველწლიურად მოწმდებით, ეგრე გამოდის? ყოველწლიურად მოწმდებით, რადგანაც კიდევ ერთხელ იყოს ყველასათვის, ვთქვათ, სანდობას, დიახ, რომ ჩვენთან ჩატარებული კვლევები არის უმაღლესი ხარისხის და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ამ პროფესიული ტესტირებების ჩატარება საერთაშორისო პროვაიდერებთან, როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი პროვაიდერი ფაპასი, რომელიც სოფლიოში ყველა ასეთ ჩვენაირი ტიპის ლაბორატორიებს უტარებს გამოცდებს, რო თქვა. ფაპასის აი თუნდაც წლევანდელი იგულისხმება შარშანდელი ამ შემთხვევაში წლევანდელი. კარგია, ეს დაზუსტება მინდოდა და ფაპასის ეს proficiency test წლევანდელი რაიმეთი თუ იყო გამორჩეული ბატონო? ნამდვილად არ არის გამორჩეული, უბრალოდ ჩვენთვის აგამორჩეული. კონკრეტულად წელს უკვე ჩვენ გავზარდეთ რაოდენობა ამ გამოცდების, რადგანაც შარშან მიახლოებით სადღაც 1000-მდე გამოცდა ჩავაბარეთ სხვადასხვა კვლევებზე, მათ შორის მიკრობიოლოგიურ და ასევე ქიმიურ ანალიზებში და წელს უკვე ეს 10 გავზარდეთ 20-მდე და მინდა ესეთი სიამაყით თქვა, რომ განაპირობებდა ეს მოხდა კადრების გადამზადებით თუ ლაბორატორიის აღჭურვის შესაძლებლობის გაზრდით. რა განაპირობებს ამ ზრდის ტემპს, რომელიც ამ შემთხვევაში ლაბორატორიას აქვს? მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამ ზრდის ტემპს განაპირობებს იმას, რომ ჩვენი ლაბორატორია უკვე მზად არის, რომ სხვადასხვა კვლევებს უკვე სერიოზულად და საერთაშორისო სტანდარტებით როიტყვენ შეუტიოს. ყოველწლიურად ჩვენ ლაბორატორია ვითარდება როგორც ახალი ხელსაწყოების შეძენა ხდება და რაც მთავარია ჩვენი სპეციალისტების გადამზადება მიმდინარეობს ყოველწლიურად და რა თქმა უნდა უკვე ახალი მეთოდებიც ინერგება. როგორც იქნება, მოგახსენებათ რომ ჩვენ კავშირის დაახლოებასთან ხელშეკრულებასთან დაკავშირებით გვაქვს რიგი ვალდებულებები, რომლებიც გვალდებულებს სწორედაც ახალი მეთოდები და ისიც აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ, რომ საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ვნერგავთ და პირდაპირ ის არის, რა ქვია, მოთხოვნა, რომ ყოველი მეთოდი, რომელსაც ჩვენ დავვნერგავთ, უნდა გქონდეს ჩაბარებული პროფესიული ტესტი. მე წარმატებას გისურვებთ კიდე არაერთი ტესტის ჩაბარებაში ლაბორატორიის გაფართოებაში, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინტერესებს უკვე გადავიდე. არა, კითხვა მინდა დავსვათ თავად იმ პროდუქტზე, რომელსაც თქვენ ამოწმებთ. რამდენად ხშირია დარღვევა, რომელი პროდუქტები იყო თუნდაც ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებისათვის შემოწმებული და რომელი იყო ის ძირითადი მიმართულებები, რომელთან დაკავშირებით თქვენ პრაქტიკაში გამოიყენეთ, იყო რეკომენდაციები და დარღვევები გამოვლენილი? მოგახსენებთ იმას, რომ ჩვენი ლაბორატორია
დაკავებულია დიაგნოსტიკით და ჩვენ სამწუხაროდ არ ვაკეთებთ ამ შეფასებას, ანალიზს, რომ თქვა რამე თუმცა დარღვევების გამოვლენას სახდით. რა თქმა უნდა, დარღვევას ვაფიქსირებთ, არ ვავლებთ, ანუ თუ რაიმე თქვა კონკრეტულად სურსათში შესაბამის პარამეტრებს ვერ აკმაყოფილებს, რა თქმა უნდა, დამკვეთს იღებს ამ გამოცდის ოქ და უკვე თვითონ ახორციელებს შესაბამის ღონისძიებებს. მაგაში უკვე სამწუხაროდ ჩვენ ვერევით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძირითადად ახლა მოთხოვნა არის, რომ კონკრეტულად თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებში რომ თაფლის ხარისხი იყოს კარგი, რადგანაც როგორც მოგეხსენებათ ევროპაში უკვე გზახსნილია თაფლისთვის და მინდა გითხრათ, არც ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს საქართველოს თაფლს და განსხვავებული იყო შთაბეჭდილებები, ძალიან ბევრი ინფორმაცია დაიწერა იმასთან დაკავშირებით, რომ ხდება ანტიბიოტიკის შემცველი თაფლის გაყიდვის მცდელობა და სხვადასხვა მოგეხსენებათ ახლა ეს ჩვეულებრივი ალბათ პროცესია ვაჭრობაში, ახლა რაღაც არის ხარისხი, რაღაცა რა თქმა უნდა ხარისხიანი და მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად საქართველოს უკვე მზად იქნება ალბათ მალე რომ გაიტანეთ ხარისხიანი. DCFTA-ის ფარგლებში ბატონ ირაკლი, რჩება თუ არა თქვენ და მე გულისხმობ დაქვემდებარებულ ლაბორატორიის დღის წესრიგში ისეთი რამ რაც კიდე მისაღწევი არის ვალდებულებების სახით. მოგეხსენებათ DCFTA-ის ფარგლებში, სადაც გაწერილია ეს პროექტი 2026 წლამდე და ყოველწლიურად ახალგაზრდა რთული ჩამონათვალი თქვენს მიმართულებას აქვს სოფლის მეურნეობას გულისხმობ. ნამდვილად ეგრეა მართალი ბრძანდებით და მიუხედავად სირთულეებისა ჩვენ მაინც მთელი ჩვენი სამინისტრო მუშაობს იმაზე, რომ დროულად მოხდეს სხვადასხვა ევრორეგულაციების გადმოტანა ქართულ კანონმდებლობაში და რა თქმა უნდა იმპლემენტაცია. ჩემთვის ერთ-ერთი ბოლო კითხვა კერძო სექტორს ბიზნესს ან დაინტერესებულ საზოგადოებას მაინც ბიზნეს გადაცემაში ვართ. რამდენად შეუძლიათ მოგმართონ, დაგიკვეთონ თუ აი რა ტიპის კომუნიკაცია გაქვთ და ურთიერთობა კერძო სექტორთან? კი ბატონო, რა თქმა უნდა ერთ-ერთი ჩვენი მომხმარებლები არიან სწორედ ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც მინდა გითხრათ, რომ ძალიან პატიოსნად ამოწმებენ თავიანთ პროდუქციის ხარისხს და ეს ძალიან კაი მისასალმებელიცაა ჩვენი ქვეყნისათვის, რადგანაც ესე იგი ყველა ბიზნეს ოპერატორი უმრავლესობა მაინც ზრუნავს ის, რომ უნებელი პროდუქტის შექმნას. არა მარტო თქვა გასატან ექსპორტისთვის, არამედ თვითონ ჩვენი შიდა ბაზრისთვისაც რომ იყოს უნებელი და ამიტომ ძალიან ხშირად არის მომართვები ჩვენთან აქტიურად მოგმართავენ, თითქოს ეს არის იგივე ფაბრიკატები იქნება, თაფლის ხარისხი იქნება და ასე შემდეგ. ბევრი შეგვიძლია. თუ არის შესაძლებელი სტატისტიკა დაახლოებით თუ გვაძლევს იმის საშუალებას, თქვა აი ექსპორტზე გასატანი პროდუქტებიდან ყველაზე ხშირად რომელს ამოწმებენ და რომელი არის უფრო მეტად აქტიური და აქტუალური დღეს ბიზნესების? ერთადერთი ალბათ პირველის მაინც არის ეს თაფლი და ეხლა დავიწყეთ უკვე თევზის პროდუქტებზე. თევზზე დაიწყება ეხლა დედია. ასევე მინდა გითხრათ, რომ ქართული ხიზილალა გადის უცხოეთში და ეგეც მოწონდება რა თქმა უნდა. მოიგეთ ხახნო თუ ხიზილალა გაგაქვთ რაღაცა თქვით, თორე წალეკა ტელევიზია იმან. მარტო ისე წელიწადში ერთხელ მაიკლ პენსი ჩამოვა და გახარებულია ყველაფერი. დანარჩენი თუ ხიზილალა გაგაქვთ, ამოდენა რაგანია კონკურენციის პირობებში, ამას მხოლოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის ხელმძღვანელისგან არ უნდა ვიღებდეთ, რომელიც უბრალოდ გიდასტურებთ მაღალ ან დაბალ ხარისხიანობას. გამორჩეულა ეს თევზის სიახლე არის დაახლოებით თვენახევრის, ბატონ ირაკლი. მოლოდინი კიდევ გამომდინარე იქიდან, რომ პრინციპში გარდა იმისა, რომ თქვენ თვითონ მონიტორინგის ქვეშ ხართ, თქვენ თვითონაც ამონიტორინგებთ პროცესს DCFTA-დან და სხვა ვალდებულებებიდან გამომდინარე. გაქვთ თუ არა მოლოდინი სხვა პროდუქტებზე? მე მაგალითად მგონია რომ თევზი გადაასწრებს თავს გულისხმობ, იმიტომ რომ უფრო ისეთია მოთხოვნად არის ეგრეა, ხო? დიახ, ნამდვილად ეგრეა და მინდა გითხრათ, რომ იმდენად საქართველოს ემზადება, რომ თავისუფალი ვაჭრობაში აქტიურად მიიღოს მონაწილეობა, არ გამოურცხავროს სხვა ცხოველური წარმოშობის სურსათიც გამოჩნდეს, თქვა ევროპულ ბაზარზე გასასვლელად. ახლა კერძო სექტორი ესე მაგრად არ აქტიურობს. ბატონ ირაკლი გულედანისგან, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის დირექტორისგან და მისი კოლეგებისგან დაველოდებით ინფორმაციებს, რომელმაც მე პირადად ძალიან გამახარა ქართული ხიზილალა საზღვარგარეთ და თუ რაღაცა ამ დაგვარ წარმატებები. უღრმესი მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის საქმიანი დილის სტუდიაში, საკმაოდ საინტერესო ინტერვიუსთვის. ჩვენ გავიდეთ კიდევ ერთხელ რეკლამაზე, გავაცილებთ ამასობაში ბატონ ირაკლის და დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში.
კახეთში ელექტროენერგიის ქსელის განვითარებას ენერგოპრო ჯორჯია მოახდენს. კომპანიამ კახეთის ენერგოდისტრიბუცია შეიძინა 6 მილიონით ფასდაკლებულ აქტივში 21,700,000 ლარი. მათაც დღისში აქვს დასაფარი და სწორედ ესე გაიფართოვებენ ოპერირების არეალს. აუქციონში გადახდილი თანხა კახეთის ენერგოდისტრიბუციის დავალიანების გასტუმრებას მოხმარდება. შეგახსენებთ, რომ კახეთის ენერგოდისტრიბუცია 2008 წელს ლიტურმა ახემა ჯგუფმა შეიძინა. გაკოტრების რეჟიმში გადასვლის შემდეგ კი კომპანია ინვესტორს ჩამოერთვა. კიდევ რა ბიზნესამბები გველის მიუხედავად ზაფხულის პერიოდისა მეო მაინც ნაკადის შემცირებას, საინფორმაციო ნაკადის შემცირებას პროგნოზირებდი, თუმცა ბიზნეს მედია საქართველოს რისი ზე საინტერესო ადამიანები ჯგუფია, რომ ამ ნაკადს არც ერთ შემთხვევაში არ ამცირებენ და სულ მალე ამაში დარწმუნდებით თავად ანა ლაპიაშვილი ჩვენი საინფორმაციო კოლაჟის მეორე ბლოგს გაგაცნობთ. ანაკლიის პორტთან გაშენებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ოპერატორად ჩინური კომპანიის შემოყვანა იგეგმება. ამასთან დაკავშირებით TBC ჯგუფის პრეზიდენტმა მამუკა ხაზარაძემ ისაუბრა. ის ამბობს, რომ ამ დროისთვის საკმაოდ მსხვილ ჩინურ კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება და დეტალები ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. ანაკლიის პორტის უკან თიზის გაშენება 600 ჰექტარზეა დაგეგმილი. ცნობილია, რომ ადგილზე უპირატესობა მსუბუქ მრეწველობას მიენიჭება. გამოითქვა დაინტერესება ტექსტილის, საკვები პროდუქტების დაფასება გატანისა და სამშენებლო მასალების მწარმოებელი რეგიონული კომპანიის მხრიდან. ცნობილი გახდა ისიც, რომ მსხვილი ამერიკული კომპანია usa-saqartvelos ანაკლიის პორტის ტერმინალ ოპერატორი და ერთ-ერთი ინვესტორი ხდება. შესაბამისად, შეთანხმების ხელმოწერის ცერემონია usa-saqartvelos-თან საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი და მთავრობის წევრები დაესწრნენ. ანაკლიის პორტის მშენებლობასთან ერთად იწყება ანაკლიის სიტის, ეგრეთ წოდებული ანაკლიის ქალაქის მშენებლობა, რომელიც იქნება თავისუფალი ინდუსტრიული ზონა და სწორედ ახლა ვართ ჩვენ იმ პროცესში, სადაც ამ თავისუფალი ინდუსტრიის ზონისთვის შემოვიყვანთ ასევე ძალიან მსხვილ ოპერატორს. მინდა აქვე გავაჟღერო, რომ მიდის მოლაპარაკება საკმაოდ მსხვილ ჩინურ კომპანიებთან. ანაკლიის სიტის აღმასრულებელი დირექტორის განმარტებით კი ანაკლიის ეკონომიკურ ზონაში შემოყვანის მიზნით კონსორციუმი 100-მდე საერთაშორისო კომპანიასთან აწარმოებს მოლაპარაკებებს. კეთი ბოჭორიშვილი საქმის კურსთან ამბობს, რომ უახლოეს დღეებში კონსორციუმი ეკონომიკური ზონის ოპერატორის გამოსავლენად საერთაშორისო კონკურსაც გამოაცხადებს. პარალელურად კი მოლაპარაკებებს აწარმოებენ ათობით პოტენციურ ინვესტორთან, რომლებმაც შესაძლოა ანაკლიის ეკონომიკურ ზონაში ოპერირება დაიწყონ. ამ ეტაპზე ასევე სურვილია, რომ შემოვიყვანოთ საერთაშორისო ოპერატორი, რომელიც მართავს ამ ინდუსტრიულ ზონას. დღეს ალბათ ველაპარაკებით თითქმის 100-მდე საერთაშორისო წამყვან კომპანიებს წარმოების, ლოჯისტიკური ცენტრებისა და სასაწყობე მეურნეობების მიმართულებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო კომპანიებმა ნახონ საქართველოს, აღმოაჩინონ საქართველოს. საქართველოს პარლამენტმა ქვეყნის პროფკავშირების ინიციატივა დაარეგისტრირა, რომელიც მაღაროებსა და შახტებში დასაქმებულების საშემოსავლო გადასახადისაგან გათავისუფლებას და 55 წლის ასაკიდან პენსიის დანიშვნას ითვალისწინებს. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანებაში ამბობენ, რომ პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა პროფკავშირების გაერთიანებას 30,000 ხელმოწერის შესაგროვებლად 45 დღიანი ვადა მისცა. 20 ივლისის ჩათვლით ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის მიერ ქვეყნის მასშტაბით განხორციელებული მიმდინარე კონტროლის ღონისძიების შედეგად საგადასახადო სამართალდარღვევის 1024 ფაქტია გამოვლენილი. შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის ოფიცრების მიერ შემოწმებულია ჯამში 9716 გადამხდელი, რის შედეგადაც დაფიქსირდა საგადასახადო სამართალდარღვევების შემდეგი სახის: სასაქონლო ზედნადების გარეშე ტრანსპორტირების 113 შემთხვევა. ეკონომიკური საქმიანობის გადასახადის გადამხდელად საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესის დარღვევით განხორციელების 119 შემთხვევა, მომხმარებელთა ნაღდი ფულით ანგარიშწორების და საკონტროლო სალარო აპარატის გამოუყენებლობის 802 შემთხვევა.
ჩინური კომპანიის Evergrande Group-ის აქციების ფასი 25-დან 27 ივლისამდე პერიოდში 34%-ზე მეტი პროცენტით გაიზარდა, რამაც მის მფლობელს 8 მილიარდი დოლარი მოუტანა. HUKA-იანი ამჟამად ჩინეთის რიგით მესამე უმდიდრესი ადამიანია, რომლის ქონებაც 33.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. უძრავი ქონების კომპანიის ხელმძღვანელი ჩინეთის 200-ზე მეტ ქალაქში 600-მდე პროექტს ახორციელებს. წლის დასაწყისიდან კი კომპანიის აქციების ფასი 300%-ზე მეტად არის გაზრდილი. მისი მფლობელის ქონება კი შესაბამისად 24.5 მილიარდი დოლარით. აქციების ფასების ბოლოს ზრდა კომპანიის განცხადებას მოყვა, რომლის მიხედვითაც Evergrande Group-ის წლის პირველი კვარტლის შემოსავლები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გასამაგდა. ჩინეთის ყველაზე მდიდარი ადამიანის ჯეკ-მას ქონება ამჯერად 36.2 მილიარდი დოლარია. ელექტრონიკის იაპონური მწარმოებელი Sony-ის შემოსავალი 2017 წლის ფინანსური წლის პირველ კვარტალში 80.9 მილიარდ იენს, ანუ 722.3 მილიონ დოლარს შეადგენს. ეს მაჩვენებელი 3.8 ჯერ მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ფოტოშორის Sony-ისთვის მოგება საანგარიშო პერიოდში ჯამში 15.1% არის გაზრდილი, რამაც 1.95 ტრილიონ იენს მიაღწია, ანუ დოლარებში რომ გადავიყვანოთ, გამოდის რომ 16.91 მილიარდი დოლარია. 1946 წელს დაარსებული Sony-ის კაპიტალიზაცია ამ დროისათვის 5.64 ტრილიონი იენია, ანუ 51 მილიარდ დოლარამდე დაახლოებით. ინგლისის ბანკის თანამშრომლები გაიფიცნენ ეს პირველია ბოლო 50 წლის განმავლობაში. როიტერი აღნიშნავს, რომ გაფიცული თანამშრომლები ხელფასის მატებას ითხოვენ. 323 წლის ისტორიის მქონე ბანკის თანამშრომლების სამდღიანი გაფიცვა დირექტორთა საბჭოს სხდომის პარალელურად მიმდინარეობს. ამავე სხდომაზე უნდა გადაწყდეს საპროცენტო განაკვეთის სრულების საკითხიც. ფოტოშორის გაფიცვაში მონაწილეობას დაცვის სამსახური და მომსახურე პერსონალი აქტიურად იღებს. დაახლოებით 15 თანამშრომელი კი, რომელთა ნაწილიც ინგლისის ბანკის ხელმძღვანელი ნიღბით იყო წარმოდგენილი, ლონდონის ცენტრალური ოფისის პიკეტირებაში იღებდა მონაწილეობას. თანამშრომლები, რომელიც პროფესიულ გაერთიანება UNIT-ს წარმოადგენენ, ამბობენ, რომ სასაცილო ხელფასებს აპროტესტებენ, რომელიც ბანკმა პროფკავშირებთან შეუთანხმებლად დააწესა. როგორი კურსი ექნება ინგლისის ბანკს და მხოლოდ ინგლისის ბანკს, ამას უკვე საავტო მიმოხილვიდან გავიგებთ. ამერიკის მომარაგების მართვის ინსტიტუტის მიერ შედგენილი საწარმოო აქტივობის ინდექსი დაეცა და როგორც ივლისის ახლად გამოსული მონაცემები უწყებიან, დაცემა პროგნოზირებული იყო, თუმცა რეალურმა შედეგმა ვარაუდებს სულ ოდნავ გადააჭარბა. მიუხედავად ამისა, ინსტიტუტის კვლევამ დაადასტურა, რომ ეკონომიკა ზედიზედ 98 თვის განმავლობაში იზრდებოდა. კვლევამ ასევე აჩვენა, რომ ბიზნესისათვის პირობები უკეთესია, ახალი შეკვეთები, წარმოება, დასაქმება, ექსპორტი ყველაფერი გაიზარდა ივნისთან შედარებით და ეს ანგარიში ივნისის სამშენებლო ხარჯვის ანგარიშთან ერთად გამოვიდა, როცა 1 ევროს ფასი დოლარსა და 18.9 ცენტს უახლოვდებოდა. თუმცა მონაცემების გამჟღავნების შემდეგ დოლარი კიდევ გამყარდა და 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტის ტოლი გახდა. გიროქა სტერლინგის მიმართულებით გამყარება ნაკლები იყო, თუმცა ბრიტანული ვალუტის 1 ერთეული ისევ დოლარი და 32 ცენტრი ხის ესეც დაახლოებით. იაპონურ იენთან მიმართებაშიც იგივენაირად არის ყველაფერი, 1 დოლარი 100 იენია. კრიპტოვალუტების ბაზარზე კი საინტერესო ამბები გვაქვს. ბიტკოინის ორად გახლეჩვის შემდეგ, რომელმაც ბიტკოინის კონკურენტი კრიპტოვალუტა ბიტკოინ ქეში წარმოშვა, ბაზარზე დაბნეულობა გამოიწვია. ბიტკოინის ფასი შედარებით დაბლა წამოვიდა. BBC-მ იqbal ginthems ისტორიის სავაჭრო პლატფორმის მთავარ მენეჯერს კითხა ამასთან დაკავშირებით აზრი და მან თქვა, რომ არავინ იცის რა მოხდება მოკლევადიან პერსპექტივაში. ბიტკოინის გახლეჩვა კი ჩინეთში დაფუძნებული მაინერების პატარა ჯგუფმა გამოიწვია, რომლებიც არ იყვნენ მოხარული ამ ტრანზაქციების უფრო სწრაფად დამუშავების განახლებით. თუმცა, ბევრი პლატფორმა უარს ამბობს ბიტკოინ ქეშს მოემსახუროს და ეს ახალ კრიპტოვალუტას შედარებით სიცოცხლეს ურთულებს. გახლეჩვის შემდეგ ბიტკოინის ფასმა ჯერ მოიმატა გუშინ, დღეისთვის კი 127 დოლარი დაიკლო და ერთი ბიტკოინი დაახლოებით 2750 დოლარის ფარგლებში ტრიალებს. ბიტკოინის მფლობელებისათვის ეს კარგი ამბავია, ურად გაყოფის შემდეგ მათ ორივე ვალუტაში თანაბარიოდ
რაოდენობა კრიპტოვალუტა აღერიცხება, თუმცა უკვე ჩამოთვლილი მიზეზების გამო ბიტკოინ ქეში გაცილებით ნაკლები ღირს, ვიდრე ბიტკოინი დაახლოებით $384, მაგრამ ეს არაფერი არ არის, მომავალში გამოჩნდება მისი ფასზე რეალურად სადამდეავა. რაც შეეხება ბიტკოინის მეორეს, გახლეჩვამდე კი მთავარ კონკურენტს ეთერიუმს, მისმა ფასმა დაახლოებით $27.5 მოიმატა და ახლა $219 აღწევს. ამასაც ვნახავთ ბიტკოინის ორად გაყოფის შემდეგ უკვე ამ ნაწილში ეთერიუმის ფასი როგორ დაკორექტირდება, თუმცა ამ ყველაფერთან დაკავშირებით მომდევნო დღეებში უნდა დაელოდოთ ინფორმაციებს. აი ახლა კი წინ გველოდება ამინდის პროგნოზი, რომელიც მომდევნო 3 დღის განმავლობაში მოსალოდნელ პროგნოზს გაგვაცნობს. რეკლამის შემდეგ საქმიანი დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და დავუბრუნდით ნინო ზამბახიძესთან ერთად, რომელიც დღეს სეზონს დახურავს. 60-ზე მეტი ეთერი და კიდევ უფრო მეტი სტუმარი და საინტერესო თემა დღეს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ლალი დურმიშიძე, სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდის პროექტების დირექტორს და ახალგაზრდა ფერმერს ნოდარ ლატიბაშვილს მასპინძლობს. ნინო, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმრებს და რუბრიკის დასასრულს ველი შეჯამებას იმ გამოცდილების, რაც სატელევიზიო ეთერში როგორც წამყვანს დაგიგროვდა. ახლა კი გითმობ ეთერს. ანა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართალია, ზუსტად 65 გადაცემა არის. დღეს ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წარიმართა მთელი წელი, იყო ძალიან ბევრი გამოწვევა, იყო ძალიან ბევრი საინტერესო ამბები სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში და რასაც ვეცადეთ, იყო ის, რომ ძალიან ბევრი ახალი სახე წარმოვაჩინეთ, ახალი ფერმერი და ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც სოფლად დაუღალავად შრომობენ. ყავდა წარმომადგენლები, როგორც სახელმწიფო, ასევე არასამთავრობო სექტორებიდან, დონორი ორგანიზაციებიდან და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ უფრო ნათელი გახდა ჩვენი მაყურებლისთვის თუ სად არის დღეს სოფლის მეურნეობა, რა გამოწვევები აქვს და რეალურად რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ შემდეგი წელი ძალიან სწორად წარიმართოს. დღეს მართლა ძალიან ესეთი დღე არის ჩემთვის სიმბოლური, წარმატებული ახალგაზრდა ფერმერი მყავს სტუმრა და პროექტების ხელმძღვანელი ქალბატონი ლალი, რომელიც ასევე დანიის მთავრობის ახალი პროექტის განმახორციელებელი იქნება, რომელიც ასევე ახალგაზრდა ფერმერებს უწყობს ხელს და უფრო მეტი პოზიტივით მინდა რომ დღეს ჩვენი ეთერი დავასრულოთ. დღეს ასევე უმასპინძლობ ნოდარს, რომელიც უკვე აღნიშნე. ნოდარი არის თბილისიდან წასული ახალგაზრდა ფერმერი, რომელმაც არც მეტი, არც ნაკლები გადაწყვიტა, რომ გარდა მოსავლის მოყვანისა, ნამჯის სახლიც კი ააშენოს. ნოდარ, ძალიან დიდი მადლობა ეთერში სტუმრობისთვის.
მოდი უფრო მეტი დეტალები მოვყვეთ ჩვენ შესახებ. გარდა იმისა, რომ ძალიან აქტიური ხარ სოციალურ ქსელში და ფაქტიურად ჩვენთან ერთად ვაშენებთ ჩვენ ნამჯის სახლს, თითოეული ფიცარი როგორ იდება ამას ონლაინ რეჟიმში უყურებთ. მოდი უფრო მეტი დეტალები მოვყვეთ ჩვენს მაყურებელს იმის შესახებ, თუ რა იყო საერთოდ ჩვენი ინსპირაცია, რატო დაბრუნდი სოფელში და რატო ნამჯის სახლი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ თავიდან, ანუ რატო დაბრუნდი იქ. მე მიმაჩნია, რომ დღეს ძალიან დიდი პრობლემა აქვს სოფლის მეურნეობას ზოგადად და ეს პრობლემა არის ის, რომ ფერმერი უნდა გადავიდეს წარმოებაზე. არა მხოლოდ მოიყვანოს პირველადი პროდუქცია, არამედ უნდა დაიწყოს შემდეგ მისი წარმოება. ეს არის ერთადერთი გზა ჩემი აზრით, რომელიც სწორია. აქედან გამომდინარე, ეს ჩემი ხედვა იყო და მინდოდა ეს გამეკეთებინა ზუსტად რაც ის დავინახე. ამიტომ იქ გარიჯის გზაზე შევიძინე მიწა და დავიწყე მოყვანა ძველი ქართული ჯიშის ხორბლის, აგრეთვე მაქვს შვრია, ვენახი და წელს თხილიც გავაშენე. შესაბამისად ეს საქმე მოითხოვს ძალიან დიდ ყურადღებას იქ ყოფნას, ამიტომ გადავწყვიტე იქვე ამეშენებინა სახლი და იდეალურად ჩდება ამ კონტექსტში ნამჯის სახლი, რომელიც არის ეკოსახლი, ასე ვთქვათ. და ფიქრობთ რა ოჯახთან ერთად გადასვლას თუ უბრალოდ ჯერ შენ უნდა იყო მარტო თუ აი როგორ უყურებ საერთოდ შენი ოჯახის წევრები იმას რომ თბილისიდან სადაც უფრო მეტი კომფორტი და ფუფუნება არის უნდა გადახვიდე ნამჯის სახლში და გაატარო უმეტესი დრო იქ ძალიან დიდი კომფორტი და ფუფუნებაა როცა შენს მეურნეობაში შენ თვითონ საქმიანი და იქვე ცხოვრობ. უბრალოდ რა თქმა უნდა ეს პირველადი რაც ხელშემწყობი პირობები სანამ შეიქმნება მანამდე ხოლმე მოვიქნები იქ შემდეგ უკვე ალბათ ოჯახთან ერთად როცა ავაწყობ უკვე ამ საქმეს, რაც დაახლოებით 5 წლის გეგმაში მაქვს გაწერილი, ასე ვთქვათ. ნუ და რა მაინტერესებს, იცი, მე და შენ ხშირად გვისაუბრე იმაზე, შეიძლება ეს ნამჯის სახლი ძალიან სწორი გამოსავალიც იყოს აგროტურიზმისთვის, რომ უფრო ნაკლები დანახარჯით ადამიანებმა ეკოლოგიურად სუფ და ეს ვთქვათ კოტეჯები ააშენონ და შემდეგ გნებავ თვითონ იცხოვრონ ან სტუმრებს უმასპინძლონ. მე ვიცი რომ შენ იყავი წასული და ნახე ესეთი ნამჯის სახლი და სწორედ ეს იყო ვთქვათ შენი გამოცდილების უბრალოდ ისინი იყვნენ შენი მენტორები რომ აეხსნათ როგორ გააკეთეს ნამჯის სახლი. გეგმავ თუ არა იმას რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მე მახსოვს რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით ზუსტად აი ესეთი ნამჯის სახლები შეიქმნას და რითიც შეიძლება რომ თუნდაც იგივე ევროპა მოუხიბლოთ და უფრო მეტი ტურისტი ჩამოვიდეს ქვეყანაში. კი, რა თქმა უნდა, სამომავლო გეგმებში შედის. უბრალოდ ეს არის ისეთი საქმე, რაც ამის გამოცდილება ფაქტიურად არ არსებობს. ერთადერთი ეს ბაკურციხეში რაც ვიცით რომ აშენდა, ეს მათი პროექტია ზუსტად, რაც ეხლა მე ვახორციელებ მათი დახმარებით და უბრალოდ თან ეს ჩემი გამოცდილებაა, ასე ვთქვათ. მინდოდა უშუალოდ ჩემი ხელით გამეკეთებინა ეს ყველაფერი და სამომავლოდ რა თქმა უნდა იგეგმება. იქ ალბათ კიდე ავაშენებ რამოდენიმე სასეც და სხვაგანაც ალბათ რეგიონში სხვებსაც მივეხმარები ჩემი გამოცდილებით და დაუდგები გვერდში. და კიდე ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა სანამ ქალბატონ ლალისთან გადავალ. შენ ამბობ რომ ძალიან სწორი არის, როდესაც ქვეყანა თავის საკუთარ კულტურულ მემკვიდრეობას ინარჩუნებს, ისევე როგორც აი თქვა იგივე ენდემური ჯიშის ხორბალი. ამის სარეალიზაციო ბაზარი არსებობს თუ არა დღეს, იმიტომ რომ მე მახსოვს იყო დეფიციტური ადამიანები ეძებდნენ იგივე დოლს, დეკას, მე ვერ იპოვეს. შემდეგ უკვე ბევრმა დაიწყო წარმოება. აი, როდესაც შენ ამბობ რომ საწარმო ჯაჭვი უნდა შეიქმნას და ადამიანებმა არა მხოლოდ პირველადი პროდუქტი, არამედ წარმოებაში უნდა მოახდინონ ინვესტირება. შენ თვითონ პრინციპში პირველად წარმოებას უწყობ ხელს. როგორ ფიქრობ, სად უნდა გქონდეს ამის სარეალიზაციო ბაზარი? ამჟამად ანუ სარეალიზაციო ბაზარი ეს არის ჩემთვის პირადად სოციალური ქსელი, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდება და აქვს სურვილი რომ შეიძინოს. ნუ რა თქმა უნდა ფასი შედარებით მაღალია, იქიდან გამომდინარე რომ ეს არის უძველესი ჯიში, თამით უმეტეს ბიომეთოდებით მომყავს ჩემი პროდუქცია. ამის გარდა მე ვფიქრობ რომ რაღაც უნდა შეიქმნას ესეთი ადგილი, სადაც ძალიან ბევრი ფერმერი არის, ვისაც აქვს სურვილი აწარმოოს ბიოპროდუქცია და ამასთან ერთად ესეთი ენდემური ჯიშები. ალბათ უნდა შეიქმნას რაღაც ესეთი ჰაბი, ასე ვთქვათ, სადაც ანუ სოციალური იქნება ეს თუ არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ხალხს ნამდვილად აქვს მოთხოვნა ამისი და სურს რომ ნატურალური პროდუქცია მიირთვას, მით უმეტეს ის ქართული, რაც ჩვენია. ეხლა შეკითხოთ მინდა გადავიდე ქალბატონ ლალისთან და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით. ქალბატონო ლალი, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა ნინო მოწვევისათვის. მოგესალმებით.
ქალბატონ ლალი, ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. პრინციპში ყველა ველოდებით იმ არაჩვეულებრივ პროექტს, რომელსაც ქვია ახალგაზრდა ფერმერების მხარდაჭერა, რომელსაც დანიის მთავრობა ახორციელებს თქვენთან ერთად. უფრო მეტი დეტალი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ, იმიტომ რომ პრინციპში სოციალური ქსელი ამ ინფორმაციამ მოიცვა და შემდეგ ხშირად გვიკავშირდებიან და გვეუბნებიან განსაკუთრებით ახალგაზრდები თუ რა ხდება ამ კუთხით და როგორ უნდა წარიმართოს პროექტი. იქნებ უფრო მეტი დეტალი თქვენ მოგვიყვეთ რა ეტაპზე ხართ და როდის დაიწყება რეალურად პროექტის განხორციელება და აქვე ჩაგეკითხებით რას გულისხმობს პროექტი თავისთავად რომ უფრო მეტი დეტალი მივაწოდოთ მაყურებელს. მადლობა ნინო. მოგესალმებით, ეს არის დანიის სამეფოს მიერ გამოყოფილი საგრანტო დახმარება, დაახლოებით 4.5 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობით და აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ეს გრანტი მოიზიდა საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდმა, რომელიც უკვე 1997 წლიდან მოღვაწეობს ჩვენ ქვეყანაში სოფლის მეურნეობის სექტორში და დაახლოებით დღემდე 95 მილიონი დოლარის ინვესტიცია აქვს განხორციელებული. კერძო დანიის სამეფოს ესეთი გრანტი გამიზნულია ახალგაზრდა მეწარმეების სამეწარმეო საქმიანობაში ჩართულობის ხელშეწყობისკენ. გრანტი არის გამიზნული, ესე ვთქვათ, მამაკაცებისათვის, ეს არის ასაკობრივი, ესე ვთქვათ, ზღვარი 18-დან 25 წლამდე, ქალებისთვის 18-დან 40 წლამდე და გრანტის პროპორციულობა არის 40% არის გრანტი და 60% არის ბენეფიციარის თანამონაწილეობა ფულადი სახით. უბრალოდ ეს საგრანტო ვინაიდან ეს მოიზიდა ეს გრანტი სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდმა ამ გრანტის ოდენობის დიდი ნაწილი დაახლოებით 80% მიმართული იქნება აგრობიზნესის და სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული საქმიანობის დაფინანსებისაკენ და აი 20% ჩვენ მაინც არ გვინდა რომ გამოვტოვოთ სხვა ბიზნესი 20% დაახლოებით მიმართული იქნება სოფლად ნებისმიერი ბიზნესის განვითარებისათვის ეს შეიძლება იყოს მცირე სამკერვალო მაღაზია და ესე შემდეგ ანუ არასასოფლო სამეურნეო საქმიანობასთან დაკავშირებული ესა აქვე უნდა აღინიშნოს რომ ესეთი ტიპის გრანტი პირველად ჩვენს ესე ვთქვათ პოსტსაბჭოთა კავშირის სივრცეში მოლდავეთში იყო მოლდავეთმა ძალიან წარმატებულად განახორციელა და მეორე ვართ ჩვენ უნდა აღნიშნო რომ რეგიონში ჩვენს მეზობელ ქვეყნებში მსგავსი გრანტი ჯერ არ გამოყოფილა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს გრანტი ნამდვილად ხელშეუწყობს ახალგაზრდებს სოფლად აქ უნდა აღინიშნოს რომ ცენტრალურ ქალაქებში ეს პროგრამა არ დააფინანსებს საქმიანობას და იმედი მაქვს რომ ნამდვილად ხელშეუწყობს სოფლად ახალგაზრდების ჩართულობას, მათ ადგილებზე დამაგრებას და ასე შემდეგ. აღნიშნულ გრანტს ადმინისტრირებას გაუწევს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო, რომელსაც საკმაოდ მრავალწლიანი გამოცდილება აქვს საგრანტო პროგრამების განხორციელებაში. ეხლა უბრალოდ რაღაც დეტალები და პროცედურებია დარჩენილი, ტექნიკური საკითხები, რომელიც უკვე ბოლო სტადიაშია და სავარაუდოდ შემოდგომიდან სექტემბრის ბოლოდან უკვე საგრანტო პროგრამა გახდება აქტიური. ჩვენ უკვე დაახლოებით აგვისტოს მეორე ნახევრიდან დავიწყებთ ინტენსიურ გასვლებს რეგიონებში, შევხვდებით ახალგაზრდებს, ავუხსნით ამ ყველაფერს. ძალიან ფართოა ესე ვთქვათ. ერთი შეკითხვა მინდა ჯერ დავაზუსტო, შეზღუდული არის თუ არა რეგიონები, თუ ეს სრულიად საქართველოს მოიცავს? პირველი შეკითხვა ეს მაქვს და მეორე შეკითხვა მინდა დავაზუსტო ასაკთან დაკავშირებით. განსხვავდება კაცის და ქალის ასაკი. ხო და ზუსტად დავაზუსტოთ, იმიტომ რომ შეიძლება მე ვერ გავიგე კარგად. მამაკაცებისთვის არის 18-დან 35 წლამდე, ქალებისთვის 18-დან 40 წლამდე. რეგიონი ხო 5 წელი ჩვენ უპირატესობა გვაქვს ქალებს. რეგიონი შეზღუდული არ არის, მთელი საქართველოს მასშტაბით არის. ფართო არის, უბრალოდ კრიტერიუმი არის ის, რომ უნდა იყოს ამ ასაკში, უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე და ესე იგი ამ წარმოდგენილ სამეწარმეო საქმიანობა უნდა კონდეს სოფლად. და სფეროც არის ზღუდება ნებისმიერი, იმიტომ მე მახსოვს რომ ღვინო არ იყო. მაგას გეტყვით ახლა უბრალოდ ეს გრანტი არ დააფინანსებს ღვინის ალკოჰოლური სასმელების წარმოებას, თამბაქოს წარმოებას, ამ გრანტით არ მოხდება სხვა საბანკო ვალების დაფარვა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მცირეა ეს შეზღუდვა. არ მოხდება დაფინანსება, თქვა ძვირფასი ქვების და მსგავსი სამკაულების, ნუ ეხლა ეს ისეთი თემა არის. ანუ ძირითადად ეს იქნება აგრობიზნესთან, სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული საქმიანობა.
და როდიდან იწყებთ ქალბატონი? ანუ სექტემბრიდან ვივარაუდოთ, აი მაგალითად სექტემბრის ბოლოდან მაინც იქნება უკვე პროექტი სრულად გამართული. ადრე ვარაუდობთ ქალბატონი ნინო, მაგრამ მე არ მინდა რომ რაღაც ესე თქვა მოლოდინები და ამიტომ მაქსიმუმ ესე ვადას ვამბობ სექტემბრის ბოლოდან. ჩვენ დაახლოებით უკვე აგვისტოს მეორე ნახევრიდან უკვე აქტიურად დავიწყებთ ამ გაცნობას რეგიონებში ამ პროგრამის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი ნინო, შენთან დავბრუნდები შეკითხვით. მე მგონი შენთვისაც ძალიან კარგი პერსპექტივა არის, იქიდან გამომდინარე რომ ახალგაზრდების ხელშემწყობი ესეთი პროექტი არის საქართველოში, ეს არის მიკრო და მცირე მეწარმეობა, სხვადასხვა დონორებიც ახორციელებენ მსგავს მცირე გრანტიან პროექტებს, თუმცა უშუალოდ რომელსაც ქვია ახალგაზრდა ფერმერების ხელშემწყობი პროექტი, ესეთი მართლა პირველია საქართველოში და დარწმუნებული ვარ შენ შეიძლება ამის ბენეფიციარი აღმოჩნდე. რა თქმა უნდა, კონკურსი იქნება და ყველგან კარგია, სადაც კონკურსი არსებობს, იმიტომ რომ კონკურენტუნარიანი გარემო სწორედ ისეთ სახეებს და ისეთ ბიზნესებს ქმნის, რაც რეალურად ჩვენ ქვეყანას ჭირდება. ალბათ ბოლო შეკითხვა მექნება შენთან, ესეთი რა არის შენი მომავალი სოფლის მეურნეობაში? გარდა იმისა, მე ვიცი კიდე სხვადასხვა რაღაც დარგი გინდა რომ განავითარო და აწარმოო. რას გეგმავ რომ რა უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე რომ ბევრმა ახალგაზრდამ შეიძლება შენ მოგმართოს, წამოვიდეს შენაირად სოფელში, არა მხოლოდ ენდემური იგივე, თქვათ რაიმე სახის პროდუქციის წარმოება დაიწყოს. გეგმავ თუ არა შენი ფერმერული მეურნეობის განვითარებას? კი, რა თქმა უნდა, გეგმავ, მე უკვე შესყიდული მაქვს ძველი ქართული ჯიშის ვაზის ენერგები, რომელიც ამ შემოდგომას გაშენდება, ეს არის ჩიტის თვალა, ეს არის შავი რქაწითელი და სიმონასეული, რომელსაც წელს უკვე ჩავყრით 1 ჰექტარზე. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ იქვე სადაც ეს მეურნეობა მაქვს და სადაც ნამჯის სახლი შენდება, იქვე მინდა რომ ავაშენო მარანი. ეს ჩემი აზრით არის ძალიან ისეთი სტრატეგიული ადგილი, იმიტომ რომ გარეჯიდან საგარეჯომდე ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ არაფერი არ არის ტურისტული, რაც შეიძლება რომ ტურისტს დაინტერესოს, ანუ ამ გზაზე მაქვს საუბარი, გარდა სოფელი უდაბნოსი. და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ისეთი პერსპექტიული ადგილია ტურიზმისთვის. აქედან გამომდინარე, ჩემი მომავალი მიზნები გათვლილი არის აგროტურიზმზე. ძალიან კარგი. ანა, ვფიქრობ, რომ საინტერესო ეთერი გამოვიდა, ძალიან პოზიტიურად გვიწევს ეთერის დასრულება ახალგაზრდა ფერმერით, რომელიც თბილისიდან გადადის და ნამჯის სახლში აპირებს ცხოვრებას და ყველაზე საინტერესო ინფორმაცია ალბათ ახალგაზრდებისთვის და ჩვენი მაყურებლებისთვის არის ის, რომ დანიის მთავრობამ დაიწყო ახალი პროექტი, რომელიც სულ მალე უკვე ესე ვთქვათ აგვისტოს შუა რიცხვებიდან როგორც აღნიშნა ქალბატონმა ლალიმ უკვე რეალურ აქტივობას რეგიონებში დაიწყებს და სადღაც სექტემბრის ბოლოდან ყველა ახალგაზრდა დაინტერესებულ ფერმერს ექნება საშუალება იმისი, რომ გაშეავსოს საგრანტო აპლიკაცია, მიიღოს კონკურსში მონაწილეობა და თავისი საკუთარი ბიზნესი, რომელსაც ფიქრობს, რომ სოფლის მეურნეობას დაუკავშირებს, რეალური გახადოს. მე დარწმუნებული რომ ახალი სეზონიდან ბევრ საინტერესო შედეგს ვიხილავთ ყველა იმ რუბრიკის სტუმრისგან, რომელიც შენთან იყო ამ წლის განმავლობაში წარმოდგენილი და ეჭვი მაქვს უკვე მასთან დაკავშირებით სტუმრები, რომელიც ამ შემთხვევაში შენ მასპინძლობდი, უკვე მეორე ჩვენ რუბრიკასთან იქნებიან ნაწილობრივ გადანაწილებული, გულისხმობ მაიასი და მოიწმეს და ტურიზმის მიმართულებას, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ასევე ყოველკვირეულად ტრადიციულად თავაზობთ მაყურებელს. ეჭვი მაქვს რომ ახალ სეზონში შეძლო ერთობლივ რუბრიკად შემოგთავაზოთ. ძალიან საინტერესო ამბები იყო ჩვენი მაყურებლისათვის. მადლობა შენ საინტერესო ეთერებისთვის და არა მხოლოდ დღეისთვის, მთელი იმ დროის განმავლობაში, რომელსაც ამ სეზონის განმავლობაში გვთავაზობდი. გელოდებით უკვე შემდეგ სეზონზე და შენ სტუმრებს ყველა იმ საინტერესო მიმართულებით, თემით, სიახლით თუ გამოცხადებული კონკურსებით. ჩვენ ამასობაში დათვალე რამდენი გადაცემა ქონდა? ნინომ თქვა თავად 65. მე 75. ჩემი არ დამithვლია. ჩვენ 2000 სტუმარზე მეტი გამოგვდის, ანუ გულისხმობ ცხადი აქ მოიაზრება ნინო ზამბახიძის რუბრიკის სტუმრების, მაგრამ აი ამასობაში ყველაზე მეტად რაც ჩვენ გვიყვარს რიცხვებიდან გამომდინარე, საუკეთესო რეზუმირება ნინო ზამბახიძის რუბრიკის არის 65 დამოუკიდებელი გადაცემა საქმიანი დილაში, რომელიც სოფლის მეურნეობის თემატიკას მიეძღვნა. ეს არის ის კონკურენტული უპირატესობა, რომელთაც გამოირჩევა ბიზნესმედია საქართველოს, რომელთაც იზრდება და გამრავალფერონდება, სულ რაღაცა 4 სექტემბრიდან მისი რუბრიკები და ცხადია ამის ავანგარდში იქნება ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე და მისი რუბრიკა, რომელიც შედარებით განსხვავებული ფორმით იქნება წარმოდგენილი
ახალ სატელევიზიო სეზონზე. ხო, ჩვენს კიდე ბევრი ახალი თანაწამყვანი გვეყოლება და ამაზე მაინც უფრო აგვისტოში მოგახსენებთ სოციალური ქსელის და სხვა ვიდეოების თუმცა დღეს არ გემშვიდობებით, კიდევ ორი ეთერი დაგვრჩა, დღევანდელის გარდა და არის დღევანდელი ეთერი იქნება თემებს მოკლებული და საინტერესო სტუმრებს მოკლებული. ნუ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით კალენდრის კოლეჯში და მოკლე რეკლამის შემდეგ. 1945 წლის 2 აგვისტოს გერმანიაში დასრულდა სამი უძლიერესი ქვეყნის ლიდერის შეხვედრა. ისტორიული მოლაპარაკება, რომელიც 2 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა, პოცდამის კონფერენციის სახელით არის ცნობილი. ეს იყო მეორე მსოფლიო ომის მონაწილე სამი მთავარი მოკავშირის, საბჭოთა კავშირის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და დიდი ბრიტანეთის უმაღლესი პოლიტიკური დონის შეხვედრა. მასზე სამომავლო მოქმედებების გეგმა და ზოგადად მსოფლიოს ხელახალი გადანაწილების საკითხები განიხილებოდა. სპარსეთის ყურის მეორე ომი ასე ეწოდება ომს, რომელიც ახლო აღმოსავლეთში 1990 წლის 2 აგვისტოს ერაყის მიერ ქუვეითზე თავდასხმით დაიწყო და 1991 წელს 34 ქვეყნის კოალიციის მიერ ერაყის დამარცხებით დამთავრდა. 1990 წლის 2 აგვისტოს ერაყის სატანკო და ქვეითთა ჯარები შეიჭრნენ ქუვეითში და დაიპყრეს ქვეყნის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პუნქტები, მათ შორის ამირას სასახლეც. ერაყის არმიის ხელში გადავიდა მასმედიაზე კონტროლი. ფეხბურთის სახელმწიფო პროგრამა 2016 წლის თებერვალში დამტკიცა და ამ პროგრამის ფარგლებში 2021 წლამდე სახელმწიფო ბიუჯეტიდან 211 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. ამ თანხიდან 40 მილიონ ლარზე მეტი უკვე დახარჯულია და 2021 წლამდე 211 მილიონიდან 197 მილიონ 600.000 ლარი მხოლოდ საფეხბურთო კლუბების საბაზისო დაფინანსებაზე, ფინანსურ სტიმულირებაზე, საპრიზო და პრემიალურ ფონდზე დაიხარჯება, ანუ საბიუჯეტო თანხების უდიდესი ნაწილი ფეხბურთელებისა და მწვრთნელების ხელფასებზე, პრემიებზე, მგზავრობებაზე, სტადიონის იჯარასა და შეკრებებზე მიდის. მაშინ როცა მასობრივი სახის საფეხბურთო ღონისძიებებსა და ქართული ფეხბურთისთვის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს საფეხბურთო განათლების ხელშემწყობ პროგრამებზე მხოლოდ 13 მილიონია გამოყოფილი. რამდენად სწორად იხარჯება ბიუჯეტიდან თანხები, როგორ უნდა ნაწილდებოდეს რესურსი მასობრივი სპორტის განსავითარებლად და საერთოდ არის თუ არა ფეხბურთიც ჩვენი თამაში. ზაზა აბაშიძე, ჩვენი წამყვანი, ბექა ბაციკაძე და ლევან კობიაშვილი, ჩვენი სტუმარი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი გაუძღვებიან საუბარს ამის შესახებ. შოთამბების დილამშვიდობის, მეც გავაგზავნებ თემას. ჩვენ წინა კვირას დავიწყეთ ქართულ ფეხბურთზე საუბარი და პრინციპში სეზონს ამით დავხურავთ, რაც ვფიქრობ, რომ ურიგო არ არის და ბევრ დროს შესავალში აღარ დავკარგავ პირდაპირ. ლევან კობიაშვილთან გადავარ პირველი კითხვით. პოზიტიური ნაწილით დავიწყოთ 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატით, რომელიც გამორჩეული იყო მართლაც. მიუხედავად იმისა, რომ ვერ გავიდნენ ჯგუფიდან ჩვენი ფეხბურთელები, არაერთი პოზიტიური სიგნალი დაფიქსირდა, როგორ შეაფასებთ ზოგადად ნაკრების გამოსვლას და ასევე ამ ჩემპიონატს რა წვლილია ქართული ფეხბურთის, ასე ვთქვათ, უფრო მეტად წინ წამოწევასა და პოპულარიზაციაში, ვინაიდან ეს იყო მსოფლიო მასშტაბის ტურნირი, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე ორ ნაწილად გავყოფდი ჩემპიონატს, ერთი ორგანიზების კუთხით, რაც უშუალოდ ჩვენი როგორც ფეხბურთის ფედერაციის საქმიანობა არის ამ შემთხვევაში ძირითადი, იმიტომ რომ გვინდა და ეს მიზანიც იყო არა მარტო ჩვენი, ყველა იმ პარტნიორის და სახელმწიფოს და ყველა გულშემატკივარის, ჩემპიონატ ჩაგვიტარებინა ღირსეულად, ყველასთვის გვენახებინა, რომ ღირსეული ქვეყანა ვართ, შეგვიძლია ჩემპიონატების ორგანიზება და ეს მგონია, რომ იდეალურად გამოგვივიდა. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც გვერდში გვეხმარებოდა. რაც შეეხება სპორტული კუთხით, ვიტყოდი, რომ გუნდმა დაანახა ყველას, რომ ჩვენ არა მარტო იმიტომ მივიღეთ მონაწილეობა, რომ ვიყავით მასპინძლები, არამედ ამას ვიმსახურებდით, იმიტომ რომ გაცილებით მგონია, რომ რამოდენიმე და ბევრ გუნდზე მეტად და უკეთესად გამოვიყურებოდით. და ეს არის ძალიან კაი სიგნალი იმისთვის, რომ სამომავლოდ ნამდვილად არსებობს იმის ფუნდამენტი, რაზეც უნდა სამომავლოდ იგივე კლუბებმა და იგივე საფეხბურთო სკოლებმა იმუშაონ. იმიტომ მესმის, რომ ზოგადად ქვეყანაში არის ფეხბურთის მიმართ რაღაც და დიდწილად სამართლიანადაც კრიტიკა, მაგრამ ფაქტია, რომ სადღაც იგივე ბავშვთა ფეხბურთზე, რაზეც ხშირად ვსაუბრობთ, ფაქტია, რომ სადღაც რაღაც მუშაობს და სწორედ მუშაობს, იმიტომ სხვანაირად ეს ფეხბურთელები სხვა ქვეყანაში არ გაზდიან, არ გაიზარდნენ და ბატონო, სწორედ ამაზე რომ სულ იყო საუბარი, რომ ბავშვთა ფეხბურთიდან დავიწყოთ განვითარება ფეხბურთის, ვნახეთ 19 წლამდელების თამაში
ძალიან ბევრს მოეწონა, არ ვიცი, ვინმეს არ მოეწონა. შეიძლება რომ ბოლო თამაში იყო იქ რაღაც ხაროზე, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ხონდა დასწრება რომ სარეკორდო იყო, მაგის მაჩვენებელი დასწრება იყო, გაისო ლოკომოტივი პირველიდან ბოლო თამაშამდე ეს იყო მზარდი, ხო, დაინტერესება და რეალურად დავინახეთ რომ ბავშვთა ფეხბურთში ყოველ შემთხვევაში 19 წლამდეებში არიან ბავშვები, ვინც თამაშობენ და ვისაც შეუძლია რომ უფრო მაღალ დონეზე ითამაშოს ფეხბურთი. მაშინ აი საკლუბო დონეზე რომ წავიდეთ, საიდან უნდა დავიწყოთ პრობლემების ძიება, შოთამაც მოყვა ეს დაფინანსების ციფრები, იგივე 13 მილიონი განათლებაში ამდენ საკმარისია. ეს თანხები გასაგებია რომ შეიძლება არ იყოს არასოდეს საკმარისი ფული ზოგადად ფეხბურთში ჩასადებად და მის გასავითარებლად, მაგრამ რამდენად სწორად არის მიმართული ამ 211 მილიონიდან თქვა 157 საბაზო დაფინანსებაზე და 13 მილიონი განათლებაზე. კი ბატონო, მოგახსენებთ, ვისაუბრეთ, მე მგონი გვექნება ამის საშუალება, იმ პროექტებზე, რასაც ჩვენ უშუალოდ ფეხბურთის ფედერაცია და ამ თანხების გარდა კიდე უშუალოდ ფეხბურთის ფედერაცია ახორციელებს ამ პროექტებს, რომელიც ძირითადად ჩვენი თანხებითა, მოზიდული გრანტებით, ან ფონდის თანხებთან არ არის ეს, სულ ახლა დავამთავრეთ, პირველი გამოშვება, ასე ვთქვათ, ფეხბურთის მენეჯმენტის, სწავლება, უშუალოდ სადაც კლუბების წარმომადგენლები იყვნენ ჩართულები, აბსოლუტურად უფასოდ მათ მიიღეს ეს ცოდნა, ჩვენი დაფინანსები, ჩვენი მოპოვებული თანხები და ეს თანხები არ არის. ასეთი უამრავი სხვა პროექტია, ის რასაც მასობრიობის კუთხით იგივე მოყვარულთა, რაზეც საუბარიც იყო მასობრიობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის. ამ კუთხით ჩვენი დაფინანსებით ხორციელდება ეს ჩემპიონატი, იგივე ქალთა ეროვნული ჩემპიონატი, ფუტზალის ჩემპიონატი და მე მგონი დამეთანხმებით რომ ფუტზალში გვაქვს პოზიტივები ნამდვილად. ამიტომ სხვადასხვა მიმართულებები. ძირითადი პრობლემა სუყოველთის არის ბავშვთა ფეხბურთი. მე მაგიტომ ვთქვი, რომ მესმის, მასიურად პრობლემა გვაქვს. პრობლემა არის ერთი ინფრასტრუქტურაში, ხო, ბავშვთა სკოლებში არის. მეორე პრობლემა არის რამდენად კვალიფიცირებული მსმენელები არიან და ბევრ სკოლებში არ არის მართლაც, რომ ელემენტარული ჩვენი მიზანი არის, რომ ელემენტარული მშობელი რომ ბავშვს მიიყვანს, მან იცოდეს, რომ მიყავს იქ, სადაც ბავშვს ელემენტარულად გაზდიან. რამდენად ის პროფესიონალი გახდება, ამას ვერც მშობელი, ვერც მე და ვერც ვერავინ ვერ განსაზღვრავს, ხო? ეს არ არის ასე. ამიტომ თუ აქვს შანსი გამოიყენებს იმ შანსს და რა დაკარგავს იმის გამო, რომ ვიღაცამ არის ის. კი ბატონო. აქედან გამომდინარე, მე გეტყვით ჩვენ რა პროექტებსაც ვიწყებთ და უშუალოდ ამ დაფინანსების, ამ ფონდის დაფინანსებით ხდება, ჩვენ სექტემბრი და საჯარო სკოლებში შევდივართ, დაახლოებით გამოკითხვა ჩატარდა 1000-ზე მეტმა სკოლამ გამოთქვა სურვილი, რომ მათ სკოლაში ისწავლებოდეს ფეხბურთი. ეს არ ეხება დედაქალაქს, თბილისის გარეთაა, მთელი რეგიონებს მოიცავს, სადაც ჩვენ UEFA-სთან ერთად შევიმუშავეთ პროგრამა, სადაც მათ მასწავლებლები, ასე ვთქვათ, ფიზკულტურის მასწავლებლები სპეციალური პროგრამით გადამზადდნენ, სპეციალური სერტიფიკატი მიიღეს და სკოლებში, კვირაში ორჯერ, სამჯერ აბსოლუტურად უფასო იქნება, როგორც გოგოებისთვის, ბიჭებისთვის, ოღონდ ეს არის დაწყებ კლასებში, პირველი და მეორე, რაც არაჩვეულებრივი პროექტია, იგივე მასობრიობის კუთხით აბსოლუტურად გაზდის ამ იმას. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რაც გვაქვს ჩვენ, საბოლოო წლის ბოლომდე გვექნება, ბავშვთა ფეხბურთის ხელშეწყობა და განვითარება, ძალიან არაჩვეულებრივი პროექტი იქნება, რომელსაც დაარწმუნებული ვარ 2018 წლის დასაწყისში ჩვენ ამას დავიწყებთ. ასე რომ ეს მიმართულებები, ეს პროექტები მე იმიტომ მინდა თქვა, რომ ყველა საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია, რას ვაკეთებ და რას ვაკეთებ. საკლუბო დაფინანსებაზე ერთი ნაწილი არის, რაც ხშირად არის ხოლმე საუბარი, ამ შემთხვევაში გულისხმობ, რამდენად სწორია, როდესაც ყველა გუნდი ფინანსდება დაახლოებით ერთნაირი თანხებით, ამ შემთხვევაში გულისხმობ მაგალითისთვის თბილისის დინამოს, რომელიც აქ შესაძლოა. ხო, იმიტომ რომ ყველა გამორჩეული არა, პირიქით, ამ გუნდის გულშემატკივარი ვარ მე, მაგრამ ამ შემთხვევაში გამორჩეული არის ფინანსური რესურსებით, ისიც რომ ჩავხედოთ 2016 წლის დაფინანსებას იღებს დაახლოებით 400.000, აღარ ზუსტი ციფრი საფრთხეთ არ მახსოვს, ამ შემთხვევაში დინამოს და პირობითად ფოთის გუნდიც დაახლოებით ერთნაირი დაფინანსებას იღებს, არა და ხო არ ჯობია მიზნობრივი იყოს ეს ფინანსები და ამ შემთხვევაში იმ კლუბებს, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა ესეთია, შეიძლება მხოლოდ დინამოც არის, რომელსაც თავის შენახვის საშუალება აქვს, უფრო შედარებით ნაკლები თანხა კონდეს. კი ბატონო, მოდით, რაღაცაზე, მე ასე ვხედავ ყოველ შემთხვევაში რაღაცა პრობლემა რო არის და რაღაცაზე გვინდა მუშაობა, რაღაც ანალიზს ვაკეთებთ, ხო, რა ხდება ზოგადად. პრობლემა რა არის დღეს რეალურად? ხო, პრობლემა არის და რა იყო წლების განმავლობაში?
მუნიციპალური გუნდები მოდი ვთქვათ, რომ იდეალური არ არის, ხო და ანუ გვინდა იყოს მეტი კერძო, რატო? თუნდაც ამ 19 წლამდე ჩემპიონატს რო გადავხედოთ, 90% ფეხბურთელების არიან კერძო კლუბებიდან, რომლებსაც აქვს თავიანთი აკადემია, რომლებიც გრძელვადიანად ფიქრობენ და დინამო საბურთალო ლოკომოტივი ძირითადად ეს სამი გუნდი არის, ხო, რომელსაც აკადემიები აქვს არაჩვეულებრივი და ბავშვებს დიან და შემდეგ ანუ პირველ გუნდში ხვდებიან, ან შემდეგ ანუ ქვეყანაში გადადიან, რაც დამატებითი ფინანსები შემოდის. მუნიციპალურ გუნდებში სხვა მიდგომა იყო წლების განმავლობაში. მათი კონკრეტული ამოცანა იყო ერთი პირველი ძირითადი გუნდი და იმ კონკრეტულ სეზონზე რაღაც შედეგის დადება. მომავალზე არ იყო გათვლილი. ხო, ანუ ხელფასების გადახდა. ხშირად იშლებოდა ეს გუნდი მეორე წელს. ფეხბურთელები მოვიდოდნენ, ერთ წელი ითამაშებდნენ, მე გაწყდებოდა კონტრაქტები, ახალი 10 ფეხბურთელი და აი ესეთი ფული ჩაიდო, ფეხბურთელები მოვიდნენ, გვახსოვს გორის დილას იყო და 6 თვიანი კონტრაქტები იყო ხშირად. ჩვენი გუნდი, მაგრამ მე დაიშალა ის. დიახ, ანუ ამიტომ ვიძახი, ანუ რო გადავხედოთ, ხო ეს ბავშვები ნიჭიერი, რომლებიც 15 წელს თამაშობენ, ძირითადად არიან ამ გუნდებიდან. ანუ ჩვენი მიზანია, რომ გუნდები გახდნენ კერძო. შესაბამისად, ეს დაფინანსებაც არის. ყველას აქვს ერთნაირი საბაზისო, არის შედეგზე ორიენტირებული, ეს არის ჩვეულებრივი პროცესია, იგივე გერმანიაშიც და ყველგან ყველა გუნდი გამოიმუშავებს იქ უბრალოდ სატელევიზიო თანხებიდან შემოდის, ანუ ვინც რომელ ადგილზე არის სეზონის ბოლოს, ანუ უფრო მეტ დაფინანსებას იღებს. იგივე აქაც. შენ გყავს კაი გუნდი, იგებ ბევრ თამაშს, გაქვს უფრო მეტი. პლუს ამას ყველაზე მთავარი კომპონენტი არის ეს мотиваციის სკალათა, ხო? ანუ ჩვენ ყველას მიზანი გვაქვს რომ გუნდები გახდნენ კერძო. ანუ ჩვენ ვეუბნებით რომ თქვენ თუ დამატებით თანხებს მოიზიდავთ, კიდე გაფინანსებთ. ანუ მარტო ის რომ ანუ როგორ უნდა გავსაზღვროთ, ანუ კარგი მენეჯერი რას ნიშნავს? ანუ სადღაც ხო უნდა გაიგოს ანუ ამ გულშემატკივრებმა, ანუ ვინა უკეთესი ხარ. თუ ახლა გარანტირებული დაფინანსება მაქვს, ახლა ერთი კონკრეტული პირი იქნება, თუ მეორე იქნება, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ მათი უშუალო ფუნქცია არის, რომ მოიზიდონ დამატებით სპონსორებთან იმუშაონ, აქტიურები იყვნენ, ანუ არ ვიცი, გულშემატკივრები მოიყვანონ უფრო მეტი ჩართულები იყვნენ. ამ შემთხვევაში რამდენად ახერხებენ კლუბები, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ, ახლა მე მაგალითად დინამო იყო, რომელსაც რამდენიმე წელი წინ დაიწყო და ბოლოს მახსენდება ერთი თვისენი იყო ლოკომოტივმა, რომელსაც ახალი ბრენდინგი გააკეთა თავისი კლუბის. რამდენად ხდება ეს სხვა კლუბებში, მით უმეტეს მუნიციპალურში, რომლებიც ასე ვთქვათ, როდესაც მხოლოდ ბიუჯეტის ფულზე ხარ, როგორც სხვა ეს ნაწილია. კერძოები უფრო ზრუნავენ, იმიტომ რომ მათ მეტი საფიქრალი აქვს, ცხადია და რა თქმა უნდა, რა უნდა გაკეთდეს ამ პროექტს კლუბები არის მაგალითად, კაი მაგალითი ბოლო პერიოდში კაი აქტივობები აქვს დაწყებული, ანუ სპონსორები ყავთ მოყვანილი, ორი გუნდი, ანუ გაკერძოვდა, ასე რომ ვთქვათ, გორი, ქუთაისი, ანუ ეს მიმართულებები მიდის, ანუ ასაკურა მეც მინდა რომ ყველაფერი ახლა ხვალ იდეალური იყოს, მაგრამ თუ შესაბამისად რაღაც პერიოდი ჭირდება ამ ყველაფერს. ბევრს ანუ სიმალე გითხრათ არც აქვს ინტერესი, ანუ იმიტომ რომ კარგად გრძნობენ თავს, ახლა რა თუნდა ის. ხო, როდესაც იღებ ფულს შენ და შემდეგ შემოსავალი აქვს პრინციპში და ყოფნით იმ შედეგებს იმისახდებოდ, რასაც ან წლიდან წლამდე საარსებოდა რა თქმა უნდა. მაგრამ აქ არის მთავარი ძირითადი ის, ანუ ჩვენ ან როდესაც გუნდების რაოდენობა შევამცინე და მიზანმიმართულად 10 გუნდი, ანუ ის ვინც ამ ტენდენციას ვერ გაყვება, ის იმ ლიგაში ვერ შეინარჩუნებს ადგილს, გაუჭირდება. და ქვემოთ ქვედას ლიგაში არსებობენ კიდე უფრო მეტად კერძო გუნდები, რომლებიც ანუ ძალიან დიდი ამბიციები აქვს და ანუ ზუსტად სწორედ მუშაობენ. ამიტომ ის ხალხი, ვინც ეგრეთ წოდებული, ანუ თბილად იყვნენ და არაფერს ცვლილება არ უნდათ, მათ გაუჭირდებათ ამ ტენდენციას გაყვნა წლების განმავლობაში, ისინი უფრო და უფრო ქვემოთ ჩავლენ და საბოლოო ჯამში ანუ ვეღარ იქნებიან იქ. ზოგადად რამდენად რეალურია კომერციალიზაცია ფეხბურთის, იქიდან გამომდინარე, რომ ობიექტური გარემოებებია ისეთი, რომ საქართველოს ბაზარი არა მხოლოდ ფეხბურთში, სხვადასხვა მიმართულებით პატარა არის, ასევე მცირე ბიუჯეტიანი არის, რამდენად შესაძლებელია და სადამდე შეიძლება, ანუ ჩვენ კომერციალიზაციის მიმართულებებით ჩვენი ოცნებების პიკი რა შეიძლება იყოს და რაღაც გარკვეულ თუნდაც აი ამ პროგრამის დასრულების პერიოდში 2021 წლისთვის. სავარაუდო რაღაც მოხაზულობა თუ არსებობს ამის. ანუ ზუსტად ეს არის, ანუ მოხაზულობა არის, რომ სავარაუდოდ ყველა გუნდი უნდა იყოს კერძო, ეს არის მიზანი, ანუ კერძო გუნდი უნდა იყოს და რომლებიც იზრუნებენ და ჩვენი, ანუ ფონდის ხელშეწყობით ამ შემთხვევაში, ანუ ჩვენ მიგვაჩნია რომ რაღაც ცვლილებები განხორციელდება აუცილებლად, იმიტომ რომ ანუ რეალურად დავინახეთ, რომ ანუ ბევრისთვის, ანუ ჯერ კიდე არ არიან ამისთვის ზად, ანუ იგივე თუნდაც დაფინანსების კუთხით, ანუ მიზანმიმართულად ექნებათ, ანუ
კონკრეტულად რაღაც გარკვეული თანხა საბაზისოდან უნდა იყოს ინფრასტრუქტურაში გამოყენებული, უნდა იყოს თავიანთ აკადემიებზე, ანუ ეს იქნება გაწერილი, ეს ჩვეულებრივი პროცესი. როგორი ხარჯება ეს კონტროლი მიდის? კი, რა თქმა უნდა. ამ ფონდს მოდით ასე ვთქვათ, გასაგებია, რომ თემა საერთოდ ამ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში იქიდან წამოვიდა, რომ ჩვენმა გუნდებმა ევროთასებზე ძალიან ცუდად ითამაშეს, ხო? კი, ამან გააღვივა უფრო მეტად ეს საკითხი. მაგრამ ფონდი მართლაც კაი საქმეს აკეთებს, მარტივად გეტყვით, ეხა ჯერ მარტო კლუბებისთვის, ეხა მუნიციპალურ გუნდებში განსაკუთრებით ადრე იყო, მერიასთან უნდა შეეთანხმებინათ, გამგებელი იქ სხდომა უნდა მოეწვიათ, როდის მოიწვევდნენ, იქ საკითხი უნდა გასულიყო, ძალიან პროცესი იყო, რაც არასაფეხბურთო არის. დღეს ნებისმიერ გუნდს შეუძლია ფონდთან დარეკოს 24 საათის განმავლობაში მივიდეს ყველა ინფორმაციას იღებს ძალიან სწრაფად და რაც თავარი არის ეს პროცესი დღეს არის გამჭირვალი. თქვენ აი ყველას მინდა უთხრა დიდი განსხვავება რაც აქამდე იხარჯებოდა ფინანსებს საერთო თანხა და დღეს არ არის. რეალურად დღეს არის რომ აბსოლუტურად გამჭირვალეა პროცესი, აბსოლუტურად ყველა მიცის ვინ რა დაფინანსებას იღებს, რაც მანამდე არავინ არ იცოდა. დღეს პროცესი არის გამჭირვალე და მე მგონია რომ ეს ხო, ძალიან კარგიც არის. საით მიემართება თანხებს გულშემატკივრებს ისოდეს, მით უმეტეს დაინტერესება ამ კუთხით იზრდება და ყველას უნდა რომ ეს ჩაიხედოს და იცოდეს თქვა როგორ აუცილებელიც რაც კარგია. აუცილებელია 2021 წელი, მაგრამ ეს არ არის ახლა მოუნიშნო და 2021 წელს უნდა ვიყოთ ყველაზე მაღალ დონეზე. მეც უნდა გაგრძელდეს ფეხბურთის განვითარება ყოველწლიურად, მაგრამ 2021 წელს მაინც ad უნდა ვიყოთ, მოახსენეთ კლუბების შედეგები, რომელიც მივიღეთ წელს კი ბატონო, გამოვიწვია გარკვეული. კი ბატონო, კი. და სამართლიანობაც, კი ბატონო, თამაშის ხარისხიდან გამომდინარე შედეგი ერთია, მაგრამ ხარისხი მეორე, 2021-ში აი მეორე საკვალიფიკაციო ეტაპი უნდა გავიაროთ თუ იქნებ რაღაცა მოხდეთ კიდევაც ამ საოცნებო ევროტურნირებში. მოდით ასე ვთქვათ, ფეხბურთს ქვეყანაში არ ვითარებს, მესმის რომ სულ ყოველთვის არის ჩვენ ქვეყანაში რომ თუ ეხა გუნდი წააგებს ფედერაცია კობიაშვილი რასაკ მე არც ფეხბურთს თამაშობ მოედანზე და არც გუნდს ვაყენებ იქ და არც შემადგენლობას ფეხბურთს არ ვითარებენ კლუბები ამიტომ ეს პროგრამა არის კლუბების ხელშეწყობის რომ განვითარდნენ რაც შესაბამისად ნიშნავს იმას 2022 წელს ეს პროგრამა 2022 წლამდე არის ერთ წლით მეტი არის განხაზული და იგი ოღონდ თანხები იგივე არის არის ფიქრობ და გაიზარდა რაც ნიშნავს რომ ყოველწლიურად ჩვენ გვეყოლება 30-40 ადამიანი რომელიც ფეხბურთის მენეჯმენტის განათლებითა და იმუშავებს გვეყოლება ფიზმომზადების ცნელები გვეყოლება მედიცინა ესეც ჩვენ ერთ-ერთი პროგრამა არის სადაც კლუბებს ამ კუთხით ვამზადებ და მათ წარმომადგენლებს და ეს არის პროცესი რაც ჩვენ გარკვეული პერიოდის შემდეგ ადამიანების რესურსი გვეყოლება რომლებიც თვითონ მართავენ ამ პროცესს და კლუბები უნდა იყვნენ კერძო მიზანის არის ეს საბოლოო ჯამში ხა ჩემზე ძალიან ნამდვილად არავის გაუხარდებოდა სულ ვიძახე რომ გაცილებით მყარად ვიждდებოდით ხო ეხლა ჩვენ გუნდებს რომ 2 და 3 ეტაპი გაიარა მაგრამ რეალობა არის ეხლა სამწუხაროდ ის შედეგია და ვიძახე კიდევ უფრო სამართლიანია ის კრიტიკა რაც ზოგადად ისმის არა ამ შემთხვევაში კლუბების პასუხისმგებლობაც არის და პრინციპში რთული არის ისევ იმ ნაწილს უბრუნდებით როგორც ხშირად სხვა სფეროებში არის ხოლმე როდესაც რაღაც საბიუჯეტო დაფინანსება აქვს და თავს თბილად ნუ ასე ვთქვათ მე პასუხისმგებლობაც გააკალდება და შეიძლება გავაკეთოთ გულშემატკივრებსაც მინდა ვთხოვ რა მეტად აქტიურები იყვნენ ჩვენი პრობლემა არის რომ ყველაფერი არის რაღაც ცენტრალიზებული აქ ადგილზე გულშემატკივრები მეტად მომთხოვნი უნდა იყვნენ გინახიათ ალბათ თქვენს ყველა იმაში რომ კლუბებში თუ რაღაცა წარუმატებლობა იქ ფეხბურთელებზე პრეზიდენტზე მენეჯერზე არის რაღაც კარგი გაგებით საჭირო არის ცუდი კი არ არის ეს კრიტიკა ეხა ისე როგორც ევროპას წესია რომ ისეთი კრიტიკა ეხა იქ ზოგი თქვენ ეხა თუნდაც ეხა გუშინ ეხა ბაიერ მიუნხენმა სამბინოლო წააგო ეხა ვინმეს გერმანიის ფედერაციის პრეზიდენტთან მიდის კლუბთან არის უშუალოდ ხო და ჩვენთან ეს არ არის სხვანაირადაა მოწყობილი ეს მე ამით იმის თქმა კი არ მინდა მე რაღაც პასუხისმგებლობას არა აბსოლუტურად არ არის ასე უბრალოდ აი თავად გულშემატკივრის ხშირად ისმის ხო მეც გამიგონია კრიტიკა რომ აი გულშემატკივარი არ მოდის სტადიონზე და ესეც არის ერთ-ერთი შემოფერხებელი მაგრამ არის პოზიციაც რომ ჯერ უნდა ითამაშოს თქვა კლუბმა ის ფეხბურთი რომ გულშემატკივარი მიიძოს სტადიონზე ნაკრების თამაშებზე მაგალითად როცა თამაშობდი თქვენს ნაკრებში მაშინ თითქმის ივსებოდა ოც სავსე იყო დინამო რეგიონებში ძალიან დიდი ინტერესია რეგიონებში ძალიან ბევრი ადამიანი დადის სტადიონზე ერთ პრობლემაა რომ თქვა დინამოზე თბილისში ნაკლები ხალხი მიდის რაღაც შედეგი არ არის ეს როგორ უნდა იყოს ბალანსი შედეგი და გულშემატკივარი თუ ჯერ გულშემატკივართან მერე შედეგი
ანუ არ ვიცი, ანუ ფაქტია, რომ შედეგი რო იქნება, გულშემატკივრად იქნება, ეხლა ანუ რეალობაა ეგ რა, ანუ თუნდაც იგივე 19 წლამდე იყო, ანუ პირველ თამაშზე არ იყო სავსე სტადიონი, გორში იყო, პატარა იყო, მეორეზე არ იყო და რაღაც შედეგი რო დაინახა ხალხმა. ამიტომ ანუ ეს ერთი რაღაც ჯაჭვია. შედეგს ანუ უნდა მოყვეს ის აქტივობა კლუბების მხრიდან, მუშაობა გულშემატკივრებთან, მედიაში, სოციალურ ამ დღეს უამრავი საშუალება ამის. და ანუ ამის გამოყენება მნიშვნელოვანია. იგივე ლოკომოტივის მაგალითად, ანუ თუნდაც გეტყვით, ეხლა ჩვენ ანუ დავიწყეთ პირველად ბოლო 10 წლის განმავლობაში, ანუ ჩემპიონატი შუქდება. ანუ როგორც ცენტრალური თამაში პლუს იგივე სტრიმები გადის, ანუ YouTube-ზე საშუალება არის და საშუალო ყურებადი არის, სადღაც 5-დან 6,000, ანუ კონკრეტულ ერთ კონკრეტულ თამაშს 14,000 ადამიანი უყურებდა. პლუს ამას თუ დავამატებთ ახლა კიდე სტადიონზე რამდენიც იყო და ასე შემდეგ. ანუ ინტერესი გაჩნდა ამ კუთხით. უბრალოდ ამას უნდა სწორი გამოყენება და ზუსტად ეს არის ჩვენი მიზანი, რომ კლუბებთან და მათ იქ დასაქმებულ ანუ ადამიანებთან ვასწავლოთ, ვანახოთ თუ რა. ეს რეალურად პრობლემა გვაქვს. ადამიანური რესურსი ან პრობლემა არის ამ კუთხით. ხო, სპორტული მენეჯერის პრობლემას არაერთხელ იყო საუბარი და ამ კუთხით თქო განათლების მნიშვნელობა. პრინციპში კლუბების განკერძოება უშუალო შედარებით, იმიტომ რომ აქ კი, ანუ ისინი სხვანაირად არიან ორიენტირებულები და არა კონკრეტულად ეხა მე ჩემ ასე რომ ვთქვათ გამგებელს თუ იმას დავანახო რომ მე მოტივაციაც მეტი აქვს იმიტომ რომ დავრჩე. კიდე ერთი დამავიწყა მინდა ხაზი გაუსვა ამ ფონდს და ზოგადად ამას ან მაშინ დიდი პლუსი აქვს ის რომ ანუ კადრების ანუ სწორი მობილიზება მოხდა რა. ადრე ანუ სამწუხაროდ ხდებოდა, ანუ ძალიან გაბერილი იყო, რამოდენიმე პოზიციაზე 2-3 იყო, ანუ აბსოლუტურად მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანები მუშაობენ კლუბებში და ისინი იღებენ ამ ფონდის საშუალებად ხელფასს, ვინც საჭიროებს რო იყვნენ. დანარჩენი ეს იყო რისკი თქო ადმინისტრაციული რესურსი აბსოლუტურად ღია არის ყველა პროცესი და ყველა შეუძლია ნახოს თუ კლუბს უნდა დამატებით ახლა მეორე დირექტორი მოიყვანოს ნება იბოძოს და თვითონ გადაიხადოს ის ფონდი ამას არ დააფინანსებს და არ უხდის კი მოკლედ შეგვიძლია დავასრულოთ. შეგვიძლია დღეს სამწუხაროდ დრო ცოტა იყო, აი ეს ფეხბურთის ალაპარაკოც შეგვიძლია გავაგრძელოთ. უსასრულოდ. წარმატებები, ავის ქართულ ფეხბურთს დიდი მადლობა. ლევან კობიაშვილის სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, ვემშვიდობებით ამ პატარა სტუდიიდან მაყურებელს და წარმატებებს უსურვებთ. შემდეგ სეზონში გავაგრძელებ ფეხბურთის და სხვადასხვა უცნაური ლოკაცია, თვითონ. ხო, ჩემთვისაც მეც მიჩვეულით. ფეხას და ზაზას ფეხბურთს ალაპარაკოთ, რომ არც არასდროს ყოფნით. სტუდიაც უკვე ეპატარავებთ, მაგრამ დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი საინტერესო თემას მოგაკავშირებით. მიეცემათ შესაძლებლობა, რომ მომავალში ისობრონ და ყველაზე მე დროს ამ დროს რაც კი სტუმრებს ვთქვით ხოლმე თქვენ მიგაქვთ, ასე რომ პრეტენზიები არ მიიღება. მადლობა ლევან კობიაშვილის სტუმრობისათვის და მადლობა თქვენ იმისთვის, რომ საინტერესო რუბრიკას შემოგთავაზეთ. მე კი ქართული ფეხბურთის შემდეგ პრინციპში საერთაშორისო ფეხბურთიდან ცოტა განსხვავებული სფეროა ჩემთვის, მაგრამ მაინც ამბები უნდა შემოგთავაზოთ. ლეონელ მესისგან განსხვავებით კრისტიანო რონალდოს პატიმრობა ემუქრება. მადრიდული AS-ის მიერ გავრცელებული ინფორმაციით კრისტიანო რონალდო პორტუგალიური სასამართლოს წინაშე წარდგება და გადასახადების დამალვასთან დაკავშირებით 32 წლის ფეხბურთის ვარსკვლავის სასამართლოში დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში იკითხებოდა. ესპანელი სამართალდამცველები რონალდოს 14,700,000 ევროს ოდენობის გადასახადების დამალვას ედავება და როგორც ისინი აღნიშნავენ, პორტუგალიელი გადასახადებს 2011-14 წლებში მალავდა. ბრალდება საკმაოდ სერიოზულია და 7 წლიან პატიმრობას ითვალისწინებს. იმ შემთხვევაშიც კი თუ სასამართლო რონალდოს სასჯელს გაუნახევრებს, რეალის ლიდერს ციხეში ჩაჯდომა მაინც მოუწევს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი ის პატიმრობას მხოლოდ მაშინ გადაურჩება, თუ სასამართლო სასჯელს 21 თვემდე შეუმცირებს. ასეთ შემთხვევაში მესის მსგავსად პირობითი სასჯელის გამოყენება შესაძლებელი იქნება. პირობითი სასჯელისათვის კი ასევე საჭიროა რონალდომ სახელმწიფოს მიმართ არსებული დავალიანება სრულად დაფაროს და ბრალიც აღიაროს. თუმცა იმისთვის, რომ რონალდოს რეალური პატიმრობის ნაცვლად პირობითი სასჯელი მიუსაჯონ, 21 თვემდე შემცირება სასჯელის ჯერ კიდევ გადასალახი ეტაპი. ამისთვის კი საჭიროა ორი რამ: სახელმწიფოს მიმართ არსებული დავალიანების დაფარვა და ბრალის აღიარება, როგორც გითხარით. არადა პორტუგალიელი ვარსკვლავი ამბობს, რომ ის უდანაშაულა, შესაბამისად ამ ორი პუნქტიდან ჯერჯერობით ერთს ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ ეკმაყოფილებს და შესაბამისად მეორედაც. ნახოთ, როგორი იქნება სასამართლოს გადაწყვეტილება და შესაბამისად ფეხბურთელის პოზიციები. საქმიანი დილას კი გავაგრძელებთ არაკრიმინალური ამბები და საკმაოდ წარმატებული ისტორიებითაც.
საქმიანი დილის ეთერში ახლა არის იმ თემის დრო, რომელზეც ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე, საუბარია სტარტაპებზე, უკვე შეეჩვია ტერმინ სტარტაპს და სიახლეებს ამ მიმართულებით ჩვენი მაყურებელი, გადაცემის მომზადებისას გუშინ, როდესაც თითქმის 1 წლის წინ დაწყებულ დილის საეთერო პრაქტიკას გადავხედეთ, რთული აღმოჩნდა იმის დათვლა, რამდენი სტარტაპი გაგაცანეთ, უფრო რთულია იმაზე მსჯელობა, რომელი მათგანი აღმოჩნდება წარმატებული. სტარტაპების მხარდაჭერას, მათი იდეების და ბიზნესების თქვენთვის გაცნობას მომავალი სეზონიდანაც გავაგზავნებთ. იქამდე სტუდიაში ვუმასპინძლებთ სტარტაპ საქართველოს დირექტორს ვაჟა მენაბდეს, რათა ერთად შევაფასოთ ქართული სტარტაპ ინდუსტრიის მონაგარი და რაც თავარია პერსპექტივები. გამარჯობა. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. გუჩვენ ვცდილობდით გამოგვიანგარიშებინა, ესე იგი, რამდენ სტარტაპს მათ შორის თქვენთან ვინც გაიარა და თქვენთან ვინც არ გაიარა, იმან ჩათვლით, რამდენს უმასპინძლეთ და ავირიეთ ამ თვალში ძალიან ბევრნი არიან, ძალიან ბევრნი კიდევ ისეთები ვიცი, რომელიც ჩვენ სტუდიაში არ ყოფილა. და მათაც აუცილებლად დაუთმობთ ეთერს. თუმცა აი ამ სიმრავლეში არ ვთქვათ ვერ ჩვენი რუბრიკის სათაური რაც იყო რომ ეს იუნიკორნი და ასე შემდეგ ვერ გამოიკვეთა ბევრი რომელიც აი ამ გზას დაადგებოდა მიუხედავად იმისა რომ ხარს უჭერთ მიუხედავად იმისა რომ ძალიან გულშემატკივრობთ და ასე შემდეგ თქვენ როდისთვის ელით პირველ ეფექტს იმ ყველაფრიდან რაც საქართველოს სახელმწიფო პრინციპში შეიძლება ასე ითქვას ახალგაზრდა სტარტაპერებისთვის გააკეთა პირველი ეფექტი როდის იქნება? პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის, როგორც ადრეც აღნიშნეთ, ჩვენ განებირებული ვართ თქვენი ყურადღებით და სტარტაპებზე ნამდვილად მეც ჩვენ საუბრობდით ამას წინათ და მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ დიდი მხარდამჭერი სტარტაპებისა თქვენ მზადებით რეგულარულად აშუქებთ და ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ნუ ეფექტს და შედეგებს რაც შეეხება, ახლა ძნელია იმაზე საუბარი, რომ დავუშვათ უახლოს 1, 2 და 3 წელიწადში რაღაც ჩვენს მიერ გაწყებული პროგრამები რაღაც მკვეთრ შედეგს მოიტანს, დავუშვათ ჩვენ შიდა პროდუქტში რაღაც პროცენტებზე ლაპარაკს დავიწყებთ და მე მგონი ამის მოლოდინი არც არავის არ ქონიათ. ჩვენი პირველი რიგის ამოცანა იყო, რომ თვითონ ზოგადად სტარტაპის თემა გამختارიყო აქტუალური და სტარტაპზე ის გარშემო დავუშვათ რაც პრინციპში ეს მიღწეული არის ძალიან ბევრი კომერციული სტრუქტურებიც მათ შორის ბანკებიდანაც წამოვიდა რაღაც პროგრამები სტარტაპები დაიწყოთ იმასე შემდეგ თვითონ თქვენი აქტივობას და თქვენი მხარდაჭერაც ამის ერთ-ერთი მკაფიო მაგალითია. პირველადი შედეგი ვფიქრობ ის რომ სტარტაპი გახდა ერთ-ერთი დღის თემა ზოგადად ეკონომიკურ ცხოვრებაში ვფიქრობ მიღწეულია. შემდგომი უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ რომ ჩვენი ამოცანა არის რაც შეიძლება მეტად განავითაროს სტარტაპ ინფრასტრუქტურა და წავახარისოთ კერძო ბიზნესი რომ დაიწყონ სტარტაპებზე ფიქრი, სტარტაპებში ინვესტირებაზე ფიქრი და თუ მოხერხდა რომ გაჩნდა რაღაც ფონდები რომლებიც უკვე ინვესტირებას დაიწყებენ და ასე ვთქვათ ჩვენ ჩაგვანაცვლებენ, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის და არანაირ სული არ გვაქვს რომ სამუდამოდ სამშობლო სახელმწიფო პროგრამებით და შემდეგ ვაფინანსო სტარტაპი იდეალური იქნება სწორედ ეს რომ კერძო ინვესტირებმა დაიწყონ. ამის გაკეთება და ჩვენ ამას ხელშეუხლეთ შევწყვეტ წარმატებული მაგალითების ჩვენებით. ამ ფონდებს დიახ წარმატების მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანია. უკვე პრინციპში რამდენიმე თქვენმა აპლიკანტმა მოახერხა რომ საერთაშორისო დონეზე მინიმალურად მაინც გასულიყო და არიან სტარტაპები ვისაც პრინციპში სახელმწიფოს როლი საერთოდ არ ყოფილა მათ წამოწევაში და თავისით მოახერხეს რომ გასულიყვნენ ასე ვთქვათ საზღვარგარეთ დაინტერესებინათ ფონდები. რაც შეეხება ამ ფონდებს ასეთ ფონდებს რომელიც სტარტაპებში დებენ ფულს ეწოდებათ ვენჩურული კაპიტალის ფონდები რაც იმას აღნიშნავს რომ ესენი აკეთებენ ძალიან მაღალ რისკიან ინვესტიციას. თქვენ ანუ ამ რისკს ამართლებს მხოლოდ ის რამდენიმე ის კარგი შემოსავლები რომელიც წარმატების შემთხვევაში სიტყვაზე 100 სტარტაპიდან 5 თუ გაურტყავს ვისი ფანს მაინც ყველა კმაყოფილია იმიტომ რომ ვინც ფული დააბანდეს რაღაცნაირად უბრუნდება და ხერხს ნახულობს უშუალოდ ეს ფონდიც
ამ ეს ვთქვათ რგოლი რო გაჩნდეს, ეს არის უმნიშვნელოვანესი რგოლი მთელ ამ ეკოსისტემის ჯანსაღმუშაობაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ სტარტაპების რაოდენობა უნდა მომრავლდეს, ანუ რაღაც კრიტიკული რაოდენობის სტარტაპი გჭირდება, რომ შანსი გაიზარდოს, უნდა აიწიოს, ვთქვათ, ტექნიკური განათლების დონე, ხო, დაფინანსების კრიტერიუმს თავად ანგარიშობს ეს ვისი ფანდი, იმიტომ რომ არ უღერს რაღაც წარუმატებელში დააბანდოს ფული. თუ უბრალოდ დროის ფაქტორი, ანუ როდის შეიძლება გქონდეს იმედი, რომ ეს ვისი ფანდები საქართველოში გაჩნდება თქვენი გამოცდილებით, იმიტომ რომ ამ მიმართულებით ალბათ ბევრ ბიზნესმენს. რა თქმა უნდა, იმედი რა თქმა უნდა გვაქვს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამის. იცით როგორ ერთგვარი მოჯადოებული წრეხ თქვენ ახსენეთ რომ სტარტაპების რაოდენობა სასურველი უნდა მომრავლდეს თუ არა იმისთვის რომ ინვესტორი გაჩნდეს და სწორედ ეს არის ინვესტორები არ ყოფს იმიტომ რომ არ არის ბევრი სტარტაპი მათ შორის არ არის ასე წარმატებული ესეთ კაფეო საერთაშორისო წარმატების მაგალითი არ გვაქვს ინვესტორები ფრთხილობენ მეორე მხრივ ვერ ვითარდება ბევრი კარგი იდეა და სტარტაპი იმიტომ რომ ინვესტორების ნაკლებობაა და რაღაც მოჯადოებულ წრეზე დავდივართ რა თქმა უნდა ტექნიკური განათლების ამაღლებას ინოვაციური აზროვნების ამაღლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ვფიქრობ რაც კრიტიკული მასაც აუცილებლად უნდა წამოვიდეს რაღაც პირველი მაგალითები დაიდოს და შემდგომში, ოდესაც თავშოთ გვექნება შედეგები, ინვესტორების ინტერესიც გაიზრდება. თქვენ თვალს ადევნებთ იმ პერფორმანს, ეგრეთ წოდებულს, როგორ ასპარეზობენ ბაზარზე ის სტარტაპები, რომლებსაც თქვენ შეუწყოთ ხელი, რომ საქმე დაეწყოთ, ანუ კონკრეტული რიცხვებში გამოხატული შედეგები გვაქვს? როგორ არის, იცით, ჩვენ უკვე მესამე თვეა დავიწყეთ პრეზენტაციების გაკეთება, როდესაც ოპერირება დაიწყეს, გამოუშვეს პროდუქცია მომსახურების შეთევებაზე დაიწყეს, ჯერ პირველი ნაბიჯები გადაიდგა მხოლოდ და რამე განსაკუთრებულ შედეგებზე, დიდ გაყიდვებზე და ასე ვთქვათ იმაზე, რომ ვთქვათ, რომ დავუშვათ უკვე სტარტაპმა დიდ შედეგს მიაღწია, ჯერ ადრეა საუბარი. თუმცა რა თქმა უნდა, თვალს ვადევნებთ, ჩართულები ვართ, შეძლებს და გვარად, რა თქმა უნდა. და დიდი იმედი გვაქვს რომ პირველი შედეგებით უკვე მალე შევძლებთ ვისაუბროთ კონკრეტული ციფრები. ხო, კონკრეტული რამე რიცხობრივი გამოხატულება ამ ეტაპზე გვაქვს. ისეთი მნიშვნელოვანი არ რაღაც გაყიდვები დაწყებული, მაგრამ რაღაც მნიშვნელოვანი რო ვთქვათ რომ დავუშვათ დიდ ციფრებზე ვისაუბროთ ჯერ არა. და მაინც თავი რა არის, რასაც თქვენ გამოყოფთ ბატონო, 2017 წლის პირველი ნახევრის მონაგარიდან, ანუ უწყვეტობა გაგრძელება მხარდაჭერისა თუ აი რა? პირველ რიგში ის რომ პროგრამა გრძელდება და დაინტერესება კვლავ მაღალია და ბევრი განაცხადი შემოდის საკმაოდ რაც ძალიან გვიხარია და ასევე ის რომ იმ სტარტაპებიდან რომლებიც დავაფინანსებთ ჯერჯერობით არც ერთთან არ მქონია ესეთი შემთხვევა ნუ დავშოთ იყო რაღაც საკითხებზე დავშოთ აზუსტება დაგჭირდა რაღაც ცვლილებების შეტანა თუმცა ყველაფერი ობიექტური გარემოებით იყო და არც ერთთან არ მქონია ესეთი შემთხვევა რომ დავშოთ რაღაცით უკმაყოფილო დარჩენილიყავ თან დამოკიდებულებით, თან მიზნობრიობასთან, დავუშვათ მიზნობრიობის შესრულებით, ასე შემდეგ. ანუ ვინც მიიღო დაფინანსება, პრინციპში ყველა ძალიან საქმიანად, ენერგიულად ახორციელებს თავიანთ პროექტს და ეს ძალიან დიდი ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პროგრამა კიდე რამდენიმე წელი იმოქმედებს თუ მე ყოველთვის მეშინია ხოლმე იმის რომ სიტუაცია აი დავაბანდეთ ფული რაღაცაში ხო ბევრმა ახალგაზრდამ შექმნა საკუთარ ბიზნესს წამოიწყო ერთგვარ მოდურიც გახდა სტარტაპერობა ამან გამოიწვია ეს რომ მიაწყდნენ ახალგაზრდა ყველა რაღაცას ძალიან კარგია რაც ძალიან კარგია მაგრამ საფრთხე იმალება იმაში რომ თუ ეგრეთ წოდებულ როლ მოდელები ბჭყალებში ანუ მისაბაძი მაგალითები არ გამოჩნდნენ ხო უახლოესი 2 ან 3 წლის მანძილზე თუ არ გაჩნდა ეს წარმატების ისტორია ამას მოყვა გულაცრუება ერთის მხრივ სახელმწიფოს მხრიდან, ანუ ამის რისკი ხო არსებობს, რომ აი ფულს ვაბანდებთ, ხო ეს ხო ყველას რაღაცა ჩვენ ფულია, რომელიც უკეთესად შეგვიძლია გამოვიყენოთ და რა მივიღეთ რაღაცა მოდის გაჩენა და მეტი არაფერი და მეორე თვითონ ამ ახალგაზრდა ენთუზიასტებისგან, რომელიც იფიქრებენ, რომ აი ჩემ მეგობარმა იწვალა იქ 3 წელი ვერაფერი და აი ბანკში დაეწყო მუშაობა უფრო დიდ შედეგს მიაღწევდა. თქვენ ხედავთ ამ რისკს?
ბუნებრივია, როდესაც სტარტაპზე ვლაპარაკობთ, იქ ყოველთვის არსებობს გარკვეული რისკები და ასეთი რისკი შეიძლება იდგეს. თუმცა მე ვფიქრობ, რეალობა, რომ რეალური რისკი ამის არ დგას. პირველ რიგში დარწმუნებული ვარ, რომ მოახლოეს რამდენიმე წელიწადში აუცილებლად გვეყოლება 1-2 მაინც ისეთი სტარტაპი, რომელთაც ყველა ვიამაყებ და არ არის აუცილებელი ჩვენი პროგრამით იყოს დაფინანსებული, რამოდენიმეს მეც ვიცნობ პირადად, რომელსაც გონიო დიდი წარმატება იქნება, ასევე მეორე მხრივ, რაც შეეხება ჩვენი მხრიდან და სახელმწიფოს მხრიდან თანხების დაფინანსებას, ჩვენ ამ ეტაპზე დეკლარირებული გვაქვს, რომ ეს პროგრამა მიმდინარეობს, არანაირი რაღაც ვადა და ჩარჩო არ არის განსაზღვრული, რომ რაღაც თარიღშიდან შეწყდება. როგორც მოიტანს რეალობა, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ როგორც აღნიშნეთ, დასაწყისში კერძო კაპიტალი ნელ-ნელა ჩაგვანაცვლებს და ამ შემთხვევაში ჩვენ დიდი სიამოვნებით გამოვალ და ვთქვათ, სხვა აქტივობებზე გადავიდეთ. ანუ აი ამ ეტაპზე არც იმის გეგმაა, რომ სიტყვა და კიდე აი ამდენი წელი გაგრძელდება და არც იმის რომ აი ამდენ წელს შეწყდა. არა, ეს დღეს არ დგას, შეიძლება დადგეს ერთ დღეს ეს რიგში რაღაც მიზეზების გამო კიდევ ერთხელ ძალიან გაგვიხარდა თუ ეს მიზეზი იქნება ის რომ კერძო კაპიტალი დაინტერესდა და აღარ არის საჭირო ჩვენი. ანუ გაჩნდა ჩამნაცვლებელი და არა და კი არ ზოგადად თანხებს, რამედ გახდა საჭირო ჩამნაცვლებელი. ტიბისიმეს გააკეთა თავისი თვით. დიახ, ტიბისიმ განახორციელა თავის პროგრამა სტარტაპერი, რომელიც ცოტა განსხვავებული დიზაინი და პირობებია, თუმცა თუნდაც ის ფაქტი რომ კონკრეტულად სტარტაპერებზე ფოკუსირებულია სულისკვეთება და საბოლოო ის ერთია. ძალიან სასიამოვნოა. ხო, მაგრამ გაქვთ ინფორმაცია გააქტიურებას თუ აპირებენ ამ მის მსგავსად. ეხლა TBC სტარტაპერში არის ცხადია, ეს არის ელემენტი, მაგრამ იგივე ბიზნესის წილიც მან დიდი არის. ბევრი თემა მოკლედ სტარტაპერში ჩართული და ამიტომაც არის მასშტაბური და ჩვენთვის საინტერესო, მაგრამ ვენჩურული კაპიტალის მიღმა ხო არ აპირებენ კიდე სხვა მსგავსი არ მაქვს ინფორმაცია სამწუხაროდ არ ვიცი. თუმცა კარგი იქნებოდა. გამორჩეული სტარტაპერების დასახელება თქვენთვის ახლა რამდენად სწორი იქნება, რომელიც შეგიძლიათ აი რომელმაც წელს დაგამახსოვრათ. თავი აი ამ წლის განმავლობაში. შემდეგ სეზონზე ნამდვილად ვაპირებთ რომ გავიგოთ. იცით, მე მგონი თქვენთანაც აღნიშნე გადაცემაში რამოდენიმე სტარტაპი, რომელზეც ესე ვთქვათ გამორჩეულად ჩემ ფავორიტი ერთი გახლავთ ვერტიკალური პარკირების სისტემები, რომლებიც ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული პროექტი იქნება, ასე ნებართვებთან დაკავშირებული საკითხების დაზუსტება მიმდინარეობს, როგორც აღმოჩნდა, ასეთ კონსტრუქციაზე ნებართვა მერიას დღემდე გაცემული არ ქონია და გარკვეულ საკანონმდებლო ცვლილებებიც კი შეიძლება დაჭირდეს, თუმცა ეს ყველაფერი მოგვარებადია და პროცესშია. ასევე ეკოლოგიურად სუფთა ვაშლის ჩიპსების წარმოებაც ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული ტექნოლოგიური სტარტაპი, მაგრამ საკმაოდ ნამდვილად ინოვაციური პროდუქტია, ეკოლოგიურად სუფთა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საერთაშორისო ასპარეზზე გავა და ექსპორტზე. დარწმუნებული ვარ პრაქტიკულად ამაში. თავარი ახლა მერიამაც აუწყოს ფეხი. ანუ არც ერთ მათგანში კოდი არ მონაწილეობს ახლა რაც ჩიპსებს არ დაჭირდა არანაირი. არა, იმაზე გავდივარ. ვერტიკალურ პარკირებას. ალბათ აუცილებლად ალბათ ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამის. მადლობა ბატონო, ჩვენ სექტემბრიდან გავაგრძელებთ ამ თემას. სავარაუდოდ პარასკევს ძალიან საინტერესო სტარტაპ საზოგადოება იყრის თავს საქმიანი დილაში. თუ გავითვალისწინებთ იმ თემას, რომ სტარტაპერი ჯეოსელი აგერ ჩემ ბატონო თავად სტარტაპ საქართველოს ხელმძღვანელი რომელიც დღეს ვტურობდა ბატონი ვაჟამენამდე და სტარტაპ საქართველოს იქნება ჩართული. ახოთ აი ტექნოპარკი ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ თემაში მონდომებულია და მეგონი კარგი რამეს მოუყრით თავს. მადლობა ბატონ ვაჟამენოვდეს მოგზაურობისთვის. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ვაქრაძე უკვე საქმიანი დილის კულისებშია და სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება საქმიანი დილის სტუდიაში.
მნიშვნელოვან პოლიტიკურ გზავნილებთან ერთად მაიკლ პენსის ვიზიტი საქმიანი დილისთვის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერასთან ერთად განსაკუთრებით კიდევ ერთი ფრაზით იყო გამორჩეული. ჩვენ გავამყარებთ ბიზნეს ურთიერთობებს და მიმდინარე რეფორმები ნათლად ცხადყოფს თქვენს ერთგულებას დასავლეთის მხარესთან ბიზნეს ურთიერთობების გამყარებასთან დაკავშირებით. მე მივესალმები, რომ საქართველოში ყველა მოქალაქეს უფრო და უფრო მეტი შესაძლებლობა ეხსნება ეკონომიკის თვალსაზრისით. ეს იყო კიდევ ერთი გზავნილი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის განგაჟღერებული საჯაროდ ორ ქვეყანას შორის ეკონომიკურ ურთიერთობაზე. ის რაც საჯარო არ ყოფილა, ამაზეც ვეცდებით და ცხადია, იმედია რომ გამოგვივა. საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძე გსმრობს საქმიანი დილაში დილომშვიდობის. მოგესალმებით. SSA Marine ამით სურს დაწყება. ფაქტობრივად დილის პროლოგი მიეწუნა ამ თემას კომპანიის მასშტაბურობიდან გამომდინარე, იმ გეგმებიდან გამომდინარე, რაც გაფორმდა უკვე გუშინ და ეს ფაქტია, რომ ეს ყველაფერი დაემთხვა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტს საქართველოში. ეს დამთხევად სასიამოვნო იყო, თუმცა თავად ამ კომპანიის მნიშვნელობაზე ერთია საქმიანი დილის წამყვანებისგან, ავტორებისგან თქმული და მეორე ჩვენი ელჩისგან შეერთებულ შტატებში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ეს დამთხევაც ალბათ შემთხვევითი არ ყოფილა. ვერც იქნებოდა გამომდინარე იქიდან, რომ ეს უნიშნულოვანესი პროექტი, რასაც ანაკლიის ხმაწყლოვანი პორტის განვითარება ქვია, მოხდა როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრის, ასევე ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის შემაჯამებელი შეფასებების ნაწილშიც, რადგანაც საქართველოს ამ შემთხვევაში უკვე ხდება ამერიკის სტრატეგიული ინტერესების თვალსაჩინოში, მათ შორის ეკონომიკური, სატრანსპორტო, ენერგეტიკული, კვანძის მქონე ამბიციის ქვეყნის სახით. აქედან გამომდინარე ჩვენთვის სწორედ გასული თვეების განმავლობაში, ალბათ გასული წლის განმავლობაში ძალიან აქტიური მუშაობის კვალდაკვალ ქონდა მცდელობები არამხოლოდ თქვა კერძო კომპანიებთან ამ თვალსაზრისით მუშაობის, რისი ერთ-ერთი შედეგიც აი უმსხვილესი სიეტლში დაფუძნებული კომპანიის ჩამოსვლა საქართველოში, არამედ მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტებთან, იმიტომ რომ საქართველო ატარებს სტრატეგიულ მნიშვნელობას ამერიკისთვის და მისი განვითარება როგორც რეგიონული კვანძისა არის მნიშვნელოვანი ასევე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისთვის. SSA Marine მათთან ურთიერთობა კონტის ჯგუფზე გავლით თუ დამოუკიდებლად არ დაწყებულა და ეს ვერ გადაწყდებოდა ვერც 2 და ვერც 3 თვეში. საერთოდ ჩართულობა მაინტერესებს მთელ ამ პროცესში და თვითონ კომპანიისთვის მიღმა ბიზნეს პროექტისა, რომელიც თავისთავად მიმზიდველი ჩანს. რამდენად მოკლედ პოლიტიკური კომპონენტის და ბიზნეს კომპონენტის იმას ვთქვით. თვითონ ვიცე-პრეზიდენტი იყო გუშინ, როდესაც განცხადებას აკეთებდა რობერტ უოტერსი, რომელიც ამბობდა, რომ ეს იყო სანდოობა, პოლიტიკური სანდოობა და დაასახელა ის პერსპექტივა, რომელიც ამას ბიზნეს კუთხით ექნება. სწორედ აქედან გამომდინარე, ეს არის კერძო კომპანია და საბოლოო ჯამში მისი ინტერესები არის სწორედ ბიზნესის ინტერესებიდან და პოლიტიკური თანამშრომლობის ნაწილი. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ მაღალი სანდოობა, რომელიც ორ სახელმწიფოს ერთმანეთთან აკავშირებს, ძალიან დიდი იმპულსია კერძო კომპანიისთვისაც იმისთვის, რომ მშვიდად ოპერირებდეს პარტნიორი, სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფოს ბაზარზე. ამიტომ რასაკვირველია მათთვის ის, რომ საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს აკავშირებს ესეთი მჭიდრო პარტნიორობა, იყო ფაქტორი, თუმცა რასაკვირველია ეკონომიკური ასე ვთქვათ საფუძვლები და ბიზნესმდგენელი ამას ძალიან სერიოზული აქვს. აქედან მომდინარეობს ის გეგმები, რომელიც აკავშირებს, რა თქმა უნდა, კონტი ჯგუფი არის მნიშვნელოვანი მოთამაშე რეალურად დამფუძნებელი კონსორციუმის წევრი ანაკლიის პორტის მშენებლობის საქმეში და ამ შემთხვევაში SSA Marine ალბათ თავისი ოპერირების იმ გამოცდილებით, რაც გააჩნია 250 პორტის ოპერირებას ეწევა სოფლის მასშტაბით, გარდა იმისა, რომ თავისთავად უკვე ძალიან მნიშვნელოვანი სახელია ანაკლიის პორტის შემდგომი განვითარებისთვის და მისი, ასე ვთქვათ, უფრო
ფუნქციური გაძლიერებისთვის, გარდა ამისა თავისთავად მოიზიდავს იმ სატრანსპორტო გზების, ასე ვთქვათ, ახალ გადანაწილებებში, ასე ვთქვათ, ჩასვას, რომელიც თავად SSA-მარინის თვალსაჩინოში და მისი საქმიანობის გეოგრაფიაში ექცევა. და რაც შეეხება ჩართულობას, ალბათ აუცილებლად უნდა აღინიშნოს პირველი ვიზიტი, როგორც მახსოვს, იანვრის დასაწყისში განხორციელდა და მაშინ მათთან ერთად იყო ჩვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი არც გარდაცვლილი ბობ ვოლში, რომელმაც ჩამოიყვანა ეს ჯგუფი, რომელთანაც ძალიან დიდი ისტორია და მეგობრობა აკავშირებს ბევრ ქართულ კომპანიას, მან ხელი შეუწყო ბევრი ბიზნეს გეგმის განხორციელებას. და ისიც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურად ჩართული ბიზნესმენი იყო, უბრალოდ ბიზნესმენად მეტი პერიოდი უძღოდა ამას. კი, უძღოდა ამას, ცოტა მეტიც და გამომდინარე აქედან შედგა ეს შეთანხმება, რომელიც სარწმუნებული ვარ, რომ ძალიან წაადგება არა მხოლოდ პორტის განვითარებას, არამედ საქართველოს აი ამ მნიშვნელოვანი საკვანძო ფუნქციის უფრო განვითარებას, რომელიც კიდევ უფრო მეტ და მეტ მნიშვნელობას იძენს რეგიონში მიმდინარე, ასე ვთქვათ, პროცესებიდან გამომდინარე, აქტიურდება ჩინეთი, მნიშვნელოვანი ხდება მისთვის აბრეშუმის გზის გააქტიურება და გაცოცხლება, One Belt One Road, როგორც ასე ვთქვათ, თვითონ უწოდებენ ამ გზას და ამის ფონზე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკა და ამერიკული ბიზნესი იქნება მყარად საქართველოში წარმოდგენილი და ჩვენს შესაბამისად უფრო ასე ვთქვათ, ხელგაშლილი შევხვდებით იმ ახალ ინვესტიციებს, რომელიც შემოვაჩინეთ. ბატონო, ამ თემას დავასრულებ და ახალ ინვესტიციებს ვერ გადავიდეთ. სახელმწიფო თუ იტოვებს ვალდებულებებს, ან თუ იტოვებს რაიმე პირობას, რომ მომავალში უკვე როგორც ბიზნეს ურთიერთობის მონიტორი იყოს, ან იყოს, ვთქვათ, რაღაცა შუამავალი, გასაგებია პორტთან დაკავშირებით მის 1%-იანი ინტერესი, რომელიც არსებობს, მაგრამ მეორე მხრივ ეს წმინდა ბიზნეს ხელშეკრულება გაფორმდა და კარგად. სახელმწიფოს როლი მოლაპარაკებებში იყო და არსებობდა. მომავალშიც თუ გეგმავს რაიმე სახის ჩართულობას ამ ნაწილში. სახელმწიფოებრივად ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციიდან გამომდინარე, რაც ანაკრიას გააჩნია, რა თქმა უნდა, სახელმწიფო თავის მხრივ მაქსიმალურად ცდილობს, რომ ხელი შეუწყოს პროექტის განვითარებას. ეს შეეხება უფრო ინფრასტრუქტურულ განვითარებას, რომ ეს იცით, რომ ამ უახლოესი 3-4 წლის განმავლობაში თითქმის გაორმაგებულია ინფრასტრუქტურული ხარჯები. სახელმწიფოსი ეს შეეხება როგორც გზებს, ისე რკინიგზას და ასე შემდეგ, რომ მაქსიმალურად გაიოლებული იყოს შემდგომ ფუნქციონირება და მაქსიმალურად იყოს ხელი შეტყობილი აი ამ ფუნქციონირების. თვით თუ არა, რომ SSA-მარინ შეიძლება იყოს ახალი ლოკომოტივი? თუნდაც, ხო, შეიძლება ეგრეც დავარქვათ, საიმისოთ, რომ წამოვიდეს ის ინვესტიციები, გაჩნდნენ მეტადრე ინსტიტუციონალური ინვესტორები, მე ცხადია ემოციურ ინვესტორებსაც ეგრეთ წოდებულსაც მივესალმები, აქ ოღონდ ინვესტიცია იყოს ვინჩივის რამის, მაგრამ ინსტიტუციური ინვესტორები რო გაჩნდნენ, იმიტომ რომ SSA-მარინ მათი კატეგორიაა, ფაქტია რომ მათ კალიბრში გადის და იქნება თუ არა ეს კიდევ ერთი აი დამატებითი ბიძგი საიმისოთ, რომ რაღაც წამოვიდეს და არის თუ არა საელჩოს ჰორიზონტზე, თქვენ ძალიან ბევრი შეხვედრა გაქვთ პოტენციური ინვესტორებთან. SSA-მარინი არის ნამდვილად ის სახელი ამერიკაში, რომელსაც შეუძლია რომ ძალიან დიდი მულტინაციონალური კომპანიების კარები შეაღოს და ის ინტერესები, რომელიც პორტის ამ შემთხვევაში თუ სატრანსპორტო კვანძის ფუნქციონირებისთვის არის მნიშვნელოვანი მოიზიდოს და დაარწმუნოს ჩვენთან ერთად აი ამ ფუნქციის განვითარების მნიშვნელობაში. ეს არის ამ დონის კომპანია და ჩვენ რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი იმედი გვაქვს. ჩვენი მხრივ რა თქმა უნდა მუშაობა მიდის როგორც ინვესტიციების მოზიდვაზე, ასევე ჩვენი ექსპორტის წახალისებაზე. ძალიან ძნელია, როდესაც სახელმწიფოში არის 3-4 შტატი, რომლის ასე ვთქვათ, რომლის ეკონომიკაც სოფლის ათეულში შედის, რომ მხოლოდ ვაშინგტონიდან დაიფაროს. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრს ვცდილობთ, რომ
შტატებში სხვადასხვა შტატში ჩასვლით იქნება ეს რა თქმა უნდა კალიფორნია, იქნება ეს ვაშინგტონის შტატი, ანუ სიეტლი, საიდანაც SSA მარინი არის, მასაჩუსეტსი, ჯორჯია შტატი, სამხრეთ კაროლინა და ასე შემდეგ, სადაც უკვე ვიყავით ამ 6 თვის განმავლობაში, სადაც პოლიტიკურის გარდა ვცდილობთ რომ ხილვადობა და ცნობადობა საქართველოს კულტურული ან სპორტულ ღონისძიებებს შევხამოთ იმისთვის რომ რაღაც კომპლექსური იყოს ჩვენი ვიზიტები და რასაკვირველია ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ყოველთვის არის ბიზნეს წრეებთან შეხვედრა, საქართველოს პოტენციალის გაცნობა და ასევე ვცდილობთ რომ აი ინოვაციური ტექნოლოგიების თვალსაზრისით ყოველთვის ვნახოთ თუ როგორ ვითარდება იქ ეს სფერო. ჩვენი მიმართულებით, ანუ საქართველოს მიმართ ინტერესი, როდესაც საუბრობთ აი ესე მოკლედ რომ შევაჯამოთ ინვესტიციების კუთხით, ძირითადად მოდის ენერგეტიკაზე, სოფლის მეურნეობაზე. რა თქმა უნდა, ინტერესი მოდის საქართველოსზე, როგორც ქვეყანაზე, რომელსაც აქვს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება. პრაქტიკულად ძალიან დიდ თითქმის 2 მილიარდამდე ასე ვთქვათ ბაზრისთვის და ექსპორტის ახალისების კუთხით ინტერესი შეადგენს რა თქმა უნდა ძირითადად ღვინო, ქართული პროდუქცია, ტურიზმი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ჩვენ ვცდილობთ რომ სახელმწიფოს ასე ვთქვათ შესაბამის ინსტიტუტებთან ერთად წავახალისოთ ერთის მხრივ ბიზნეს დელეგაციების ვიზიტი, ველოდებით სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ორგანიზებული ბიზნეს დელეგაცია ჩამოვა ოქტომბერში თბილისში ამერიკიდან. ასევე ამჩამი გეგმავს გამგზავრებას მაქსიმალურად ვარ ჩართული ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად რომ ხელი შევუწყოთ ამას. ასევე მედიატურებს, რათა ასე ვთქვათ აი ეს პოტენციალი რაც ჩვენ გააჩნია მეტად ასე ვთქვათ ჩავიტანოთ და წარმოვაჩინოთ ამერიკაში. კარგი, და რეზუმირებისკენ ვიცი ამ თემაზე ბევრი კომენტარის გაკეთება მოგიწიათ, მაგრამ პენსიის გზავნილები, რომელიც მე მგონი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ჯერთი თავადი ანკელი მათ სხვათა შორის ვერ დამალა ასე ვთქვათ ემოცია და თქვა რომ უბრალოდ არ ახსოვს ესეთი ხარისხის მხარდაჭერი განცხადებები რაც გაკეთდა რეალურად ამერიკის ადმინისტრაციის მხრიდან რა გზავნილია ზოგადად საიმისოდ რომ ინსტიტუციონალური ინვესტორი ჩამოდის, ემთხვევა ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტს, ესეთი გზავნილები კეთდება ბიზნესისთვისაც ხომ არ არის განკუთვნილი ეს გზავნილი და რამდენად გაიგებს ხმას ბიზნესს. ანუ ძალიან მაღალი სტრატეგიული პარტნიორობა, როგორც აი SSA მარინის შემთხვევაში თქვით, რომ იქ პოლიტიკური მდგენელის არსებობდა, ყოველთვის არის მნიშვნელოვანი ფაქტორი ნებისმიერი ბიზნესისთვის. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს საკმაოდ კარგი ახალი სივრცე გაგვიჩნდა იმისთვის რომ ვიმუშაოთ. ანუ მოგვეცა აი ეს თავარი ბიძგი იმისთვის რომ გავაგრძელოთ მუშაობა ის გზავნილები რომელიც საქართველოში ალბათ ყველა მოისმინა, მაგრამ შეიძლება ამერიკაში ყველას არ გაეგო ჩვენ ყველას ყურადღების ცენტრამდე მივიტანოთ, ყველას დავანახოთ თუ რა ხარისხის პარტნიორობაზეა საუბარი. ვიცე-პრეზიდენტმა აღნიშნა რომ ამერიკა საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობა არასოდეს არ ყოფილა ისტორიის განმავლობაში ისეთი მჭიდრო როგორიც არის დღეს. მან ძალიან კარგად დაინახა პრემიერ-მინისტრმა იგი სულ დეტალურად აუხსნა ის პოტენციალი რომელიც საქართველოს გააჩნია რაც აისახა კიდევაც შემდგომ ბრიფინგში და ჩვენ გაგვიჩნდა პრინციპში ალბათ ყველაზე დიდი სივრცე ჩვენი ურთიერთობის განვითარებისთვის არის სწორედ ვაჭრობა, კომერცია, ეკონომიკა და ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მიმართულება მათ შორის საელჩოსთვისაც. კარგი, გეგმებით საინტერესოა. მადლობა სტუმრობისთვის. აღარ დავაკავებთ და თქვენს დროს მithumetes დარწმუნებული ვარ ამ ეთერის შემდეგ ოკუპირებული იქნებით ჩვენი თუ სხვა არხების წარმომადგენლებისგან, რომლებიც დაგვამდავდნენ ახლა პირდაპირ ეთერში. ოცასიამოვნო უმასპინძლო საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძეს მე მას წარმატებებს უსურვებ. თქვენ გელით ქალების ნარატივი, რომელიც სულ რაღაც 15 წუთში დაიწყება, დაელოდეთ 3 საათზე და ჩადეკით საქმის კურსში ეკონომიკაში და ბიზნესში არსებული მოვლენებისა და რა თქმა უნდა ღამე გვიან პრაიმ ტაიმში შევაჯამოთ დღევანდელი დღის მონაგარი. დროებით ხვალდილის 800 დაგლება 5 წუთი კვლავ ეთერში ვართ.